დილამშვიდობისა დღეს 11 ნოემბერია ორშაბათი თქვენ უყურებთ დილის გადაცემა განთიადს, რომელსაც დღეს კახა მიქიაშვილი და ელისაბედ აბულაძე გაუძღვებით. Ყველას ბედნიერ დღეს წარმატებულ სამუშაო კვირას გისურვებთ. დილამშვიდობისა, ყველას დიდი მადლობა, ვინც სამუშაო კვირას და დღევანდელ დილას ჩვენთან ერთად იწყებ და შევეცდებით რომ სასიამოვნო და რაც თავარია საინტერესო წარიმართოს დღევანდელი დღე თქვენთვის დილაბუნებრივია. და ვიდრე ჩვენი სტუმრების ვინაობას გაგაცნობთ, ერთად მოვისმინოთ და ვნახოთ თუ ვის იხსენიებს დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია. დღეს ახალი სტილით 11 ნოემბერს წმინდა მართლმადიდებელი 60 ქულო ეკლესია მოიხსენიებს ღირს სერაპიონ ზარზმელს, ღირს მოწამე ანასტასია რომაელს, ღირს აბრაამს და მის ძმის სულს ნეტარ მარიამს, წმინდა მოწამეებს კლავდის, ასტერის, ნეონს და თეონილას, ღირს ანას. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. გილოცავთ ბუნებრივია ჩვენ წმინდანების სცენებას და მათ შემწევებას გისურვებთ. რაც შეეხება სტუმრებს და თემებს, პატრიარქმა იქადაგა გუშინ და ბრძანა რომ მოვერიდოთ ერთმანეთზე ცინის წამებას, ბრალდებას. ბოლო პერიოდში ძალიან გახშირდა ბრალდებები, როგორც საეკლესიო წრეებში, ასევე საზოგადოებაში ძალიან მარტივად შეგვიძლია ერთმანეთს რამე დააუბრალოთ, ლანძღოთ. სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით გვინდა ვისაუბროთ. ჩვენი სტუმარი იქნება დიდუბეში მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი გიორგი ხანთაძე და ბრალდებებზე და სამართალზე ეკლესიაში ვისაუბრებთ. უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ზღვაწლზე ისაუბრებენ და ასევე შეაფასებენ მიმდინარე მოვლენებს ჩვენი სტუდიის სტუმრები, ბოდბის წმინდა ნინოს სახელობის დედათა მონასტრის წინამძღვარი იღუმენია თეოდორა მახვილაძე და თბილისის მაცხოვრის ფერისცვალების სახელობის მონასტრის წინამძღვარი იღუმენია მარიამი მიქელაძე. 22 ნოემბერს კი თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში ქართველი კომპოზიტორის ქალბატონი მარიკა კვალიაშვილის შემოქმედებითი საღამო გაიმართებოდა. დღეს ჩვენი სტუმარი სწორედ ქალბატონი მარიკა იქნება, ასე რომ სასიამოვნო, საინტერესო გადაცემა გელოდება წინ დაიწყეთ დილა ჩვენთან ერთად. ახლა კი ტრადიციულად ვნახოთ ამინდის პროგნოზი, გავიგოთ როგორი ამინდი არის მოსალოდნელი თბილისსა და სრულიად საქართველოში და დავბრუნდებით მამა გიორგისთან ერთად დაგველოდეთ. ყველას კიდევ ერთხელ მოგესალმებით დილის გადაცემა განთიადს უყურებთ. გუშინ საკვირაო ქადაგებაში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ გამახვილა ყურადღება იმაზე, რომ უნდა გაუფრთხილოთ ადამიანს. ადამიანი არის ყველაზე დიდი ღირებულება და ფასეულობა სამყაროში და
ასევე გაამახვილა ყურადღება იმაზე, რომ ჩვენ უნდა მოვერიდოთ ადამიანის ცილის წამებას, ბრალდებას. სწორედ ბრალდებებზე და სამართალზე ეკლესიაში ისაუბრებს ჩვენი სტუმარი, დიდუბეში მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი გიორგი ხანთაძე, დილამშვიდობის მამა გიორგი. დიდი მადლობა რომ გესწრებთ. გმადლობთ მობრძანებისათვის. ბოლო პერიოდში ზოგადად სამყაროში გახშირებულია ჩვენ უყურებთ ტელევიზიებში, გადაცემებში, როგორ მარტივად ადამიანები ერთმანეთს დებენ ბრალს და ისე რომ არც ამის ადასტურება ხდება, არც მე ვინმე კითხულობს რომ ეს მართლა იყო ისე არ იყო და შესაძლოა ამან ადამიანის ფსიქიკა დააზიანოს, მათ ყავს ოჯახი, ახლობლები და რა თქმა უნდა ამ ყველაფერმა კოლოსალურ ზღვარს მიაღწია, იმიტომ რომ უკვე რასაც ჩვენ უყურებთ პატრიარქის მიმართ და სასულიერო პირების მიმართ ეს უკვე ალბათ ყველა ჩარჩოს ხდება. მამა გიორგი, აი ჩვენ განვიხილოთ საეკლესიო კუთხე, ეკლესიას თავის სამართალი გააჩნია, თავის კანონმდებლობა გააჩნია, ხო? იმ შემთხვევაში, როცა ადამიანს ვდებთ ბრალს, თუ არ ხდება ამის დადასტურება, ამ შემთხვევაში რა ხდება? ან როგორ უნდა მოხდეს დადასტურება, რომ ეს არ იყოს ლიტონის სიტყვები, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ყოველ სიტყვაზე პასუხი მოგვეთხოვება ღვთისწინაში. ეს სახარებაში არის. ჩვენ ვიცით, რომ ეკლესია საუკუნეების განმავლობაში შეიმუშავა გარკვეული პრინციპები. განსჯის ყველა საკითხში აბსოლუტურად და ბრალდებას რაც შეეხება, როდესაც ბრალს დებს ადამიანი, მან ის დიდი ჟულის კანონის მიხედვით, ადგილობრივი კრების კანონის მიხედვით ის წერს ხელწერილს, რომელშიც ამბობს, რომ მე ამ ბრალდებას ვერ დავამტკიცებ, მაშინ მე თვითონ დავიჯები იგივე საჯელს ბრალს. გარდა ამისა, კიდევ არის მეორე პრინციპი საეკლესიო სამართლის მიხედვით, როდესაც შენ რამოდენიმე ბრალდება გაქვს, თუ აქედან ერთი მაინც ვერ და 10 რო დაასახელო, ერთიც ან პირველი თუ ვერ დაამტკიცე, არც ერთი შენი ბრალდება შემდგომში აღარ იქნება. აღარ განიხილება, როგორც გამარტებლები მიუთითებენ, თუ ერთში არ იყო ის სარწმუნო, მაშინ ის არც ეკლესია აღარ განიხილავს. ხა რატო შეიმუშავა ეკლესიამ ესეთი მკაცრი პრინციპები? იმიტომ რომ ფაქტია, ჩვენ ვხედავთ, რომ ჩვენი ამოსავალი რა წმინდა წერილს ეყრდნობა როგორც საეკლესიო სამართალი, ასევე დოგმა ყველა საეკლესიო სფერო. წმინდა წერილი ჩვენი ამოსავალი, ჩვენ ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს წმინდა წერილში, როდესაც ბრალს დებდნენ მაგალითად ძველ აღთქმიდან რომ დავიწყოთ მოსეს მაგალითად, მოსე რომელმაც მიიღო ჟული ძველ აღთქმაში და მისცა კანონები, შემოსაზღვრა ხალხი. ჩვენ ვიცით გამარტებლებით, რომ ძველი აღთქმის ხალხს სჭირდებოდა აკრძალვითი კანონები, შემოსაზღვრა რომ რაღაცა არ ჩაედინა. და მოსემ რომელმაც ეს მიიღო ეს კანონები, მას დებენ თვითონ აი ჟულის კანონიდან გამომდინარე, თითქოს კანონით მართლებია რომ შენ ქუშელი ცოლი მოიყვანე, ესე აუჯანყდნენ მოსეს. გარდა ამისა მას დებდნენ ბრალს ესეთ ბრალს წაუყენეს რომ მას და აარონი პირველი ღვთაევთავარი მისი შვილებიდან მოდის ღვთაევთავრობა ძველი აღთქმის ეკლესიაში, ზოგადად ღვთლობა ლევის დომიდან. აუჯანყდნენ რომ გამოვიდნენ ლოზუნგით რომ გეყოფათ კმარად, რატომ უნდა იყოს თქვენ ღვთლები, რატო არ შეგვიძლია ჩვენ ვიყოთ ღვთლები და მოსე როგორც მაგალითი, როგორ უნდა ესავდეს ადამიანი ღმერთს, თქვა რომ ჩვენ ხვალ ღმერთი განსჯის ამას და ხვალე მოდით და ყველამ ერთად ვაკვიოთ. და მათ მოიტანეს გამზადებული საცეცხლურები მეორე დღეს. აი ეს რა არის, რისი მაგალითია რომ ისინი გულწრფელად უცებ კი არ აჯანყდნენ, არამედ მომზადებულები იყვნენ, რომ გამზადებული საცეცხლურის, ასობით საცეცხლურის გამზადება ერთ დღეში არ ხდება, მით უმეტეს ძველ აღთქმაში იმ პერიოდში, ხო? ანუ ეს ყველაფერი შემზადებული იყო, ძველ მოსეს მაგალითზე ვიხსენებ და მოვიდნენ გამზადებულები, ანუ ლოზუნგი, მაგრამ რა мотиваცია ამოძრავებდათ მათ, ღმერთმა გამოაჩინა. ანუ მათ არ ამოძრავებდათ გულწრფელი мотиваცია, მათ არ ამოძრავებდათ სიყვარული, მათ ამოძრავებდათ აჯანყება. თუ ჩვენ სიყვარული არ გვამოძრავებს, ამიტომ შეიმუშავა ეკლესიამ ესეთი პრინციპები. რატომ შეიმუშავა, ვინც ბრალს დევს, ის უნდა იყოს მართლმადიდებელი ქრისტიანი, არ უნდა იყოს რაიმე სასჯელის ქვეშ, არ უნდა იყოს ერეტიკოსი, თვითონ არ უნდა იყოს რამე სასჯელს დასჯილი, ის თუ ერთი ვერ დაამტკიცა, არც ერთი აღარ მიიღება. რატომ? იმიტომ რომ ფაქტია, რომ ხშირად ხდებოდა ესეთი რამე, რომ მოუყვეთ აქეთ შესანიშნავი ეპისტოლე არის კლიმენტი რომეელის პირველი საუკუნის მიწვეული რომის ეპისკოპოსი. და ის წერს კორინთოს ეკლესიას, რადგან კორინთოში იყო ჯანყი სასულიერო პირების მიმართ, ანუ დადგენილი მოციქულების ნაკურთხი დემთავრის და მდლების მიმართ შეიქმნა ასე თქვა ჯანყი და უნდათ მათი გადაყენება და თავიდან კურთხევა ის თავის კანდა დაეტავის გამოყენება. და კლიმენტი რომელი იხსენებს უამრავ მაგალითს, აი მოსეცსაც იხსენებს, რაც ჩვენ ახლა ვახსენეთ. შემთხვევაში იხსენებს, რომ ეს ყველაფერი ხდებაო შურის გამო, თქვენო შურის გამო იყო რომ იაკობი იდევნაო ესავის გამო, თავის ძმისგანო, შურის გამო იყო რომ დავითი კურთხეული მეფე იდევნებოდაო საულის გამო და ასე შემდეგ მოყვება ძველი აღთქმის მაგალითებს წინასწარმეტყველებს და მოდის მოციქულებამდე, ფაქტიურად თავის ეპოქამდე, რომ პავლე და პეტრე მოციქულიც შურის გამო იყო რომ იდევნებოდა და მრავალგზის პრობილებაში იყვნენ, რომ ბორკილება დაითმნა პავლე მოციქულმა მრავალგზის და შემდგომში სიკვდილით დაისაჯენ, ბოროტ ესე შურის გამო მოხდა.
და თქვენ პირიქით შეაგონებს რომ როგორი მორჩილება ქონათ როგორი თავდა მოაყავს მაგალითები მორჩილების და თავდაბლობის შესანიშნავი ეპისტოლე. მე ვფიქრობ რომ ყველა უნდა კითხულობდეს, ყველა ქრისტიანი უნდა კითხულობდეს, იმიტომ რომ შეგაგონებს, ხშირად გაგახსენებს რომ შენ თუ რაიმეზე გაქვს ან განკითხვაში ხარ რაღაცა გაწუხებს გულში, ყოველთვის გაგახსენებს რომ წმინდა წერილის მაგალითებით რომ როგორი უნდა იყო რა მდგომარეობაში უნდა იდგე შენ. შემდგომშიც ეკლესიის ისტორიაშიც ჩვენ მრავალი მაგალითი ვიცით რომ მაგალითად ათანასე ალექსანდრიელი ხო თავგამოდებული მებრძოლი მართლმადიდებელი ნახევარზე მეტი ეპისკოპოსის გადასახლებაში და ბრალდებებში გაატარა და მას ცილი დასწამეს რომ თითქოს ხორბალს იპარავდა ბრევლისთვის განკუთვნის და ეს ძალიან ბევრმა დაიჯერა. აი არიოზელებს ძალიან ბევრი მიმდევარი ყავდათ ხო იმპერიაში უფრო მეტი მიმდევარი ყავდათ. არიოზსაც ახლა ძალიან კარგად გადაგებდა რომ მოგესმინათ ალბათ ეკლესიის ისტორიკოსები წერდნენ და მომხილველი იყო მის გადაგება და ძალიან ბევრი მიემხრო არა მარტო არის ეპისკოპოსები ბევრი მის გვერდით იდგნენ. და ათანასე დიდსაც ცილი დასწამეს რომ მან კაცი მოკლა და მარჯვენა არ მახსოვს ერთ-ერთი ხელი მოაჭრა და ამის გამო იდევნებოდა და შემდგომში მოიწია მას ესეთ ხასიათი ქონდა მებრძოლი ხასიათი ქონდა მოიწია ეს კაცი ცოცხალი ყოფილა და სახსამართლო და ეს აჩვენა სასამართლოზე თქვენ მე რო კაცი მოკალით ეს არის ყველა დაეთახო ვერ მიღარ უარყო შემდგომ აწია ერთი ხელი უთხრა აწია ის ხელი რომელზეც ამბობდნენ რომ მოკვეთილი აქვს მეორე ხელი აწევნა აი ორივე ხელი ადგილზე აქვს და რომელი ხელი მოუკეთებდა და ესე გაიმართლა თავი მაგრამ არსებობენ ადამიანები დიდი მამები ჩვენ ეკლესიის ისტორიაში ვიცით მაგალითად გრიგოლ ღვთისმეტყველი მაგალითად რომელსაც კანონიკური თვალსაზრისით ანუ აკრებიეთ რომ მივიდგეთ თითქოს სიმართლეს ეუბნებოდნენ აი მეორე მსოფლიო კრებაზე ის გახდა მეორე მსოფლიო კრების თავმჯდომარე ხო გრიგოლ ღვთისმეტყველი და კონსტანტინოპოლის დღევანდელი გაგებით პატრიარქი ანუ ეპისკოპოსი მთავარ ეპისკოპოსი და მას ბრალი დასდეს რომ წაუყენოს რომ შენ არა გაქვს ამის უფლება უყოს იმიტომ რომ შენ სადაც იყავი ნაკურთხია ბასილი დიდმა აკურთხა ის სასიმის ის დატოვე უმიზეზოდ და მართლა დატოვა ის იმიტომ რომ ვერ შეძლო იქსახურება ისეთი ქალაქი იყო ძალიან ხმაურიანი და სიმშვიდის მოყვარული იყო გრიგოლ ღვთისმეტყველი და არაფერი არ უპასუხა ამ ბრალდებას გრიგოლ ღვთისმეტყველმა ადგა და ერთი სიტყვა თქვა გადამაგდეთ როგორც ზიონა ანუ ძველი აღთმის წინასწარმეტყველი გაიხსნა გემიდან და დატოვა კრება და წავიდა თავის ანუ არ გაიმართლა თავი ეხლა ჩვენ რომ შევხედოთ გრიგოლ ღვთისმეტყველის მოქმედებას შეიძლება ბევრმა იფიქროს რომ ეკავა მართლა დამნაშავე იყო კანონის აკრებებით თუ მიუდგებით შეიძლება რომ ეს გავამართლოთ, მაგრამ რა მოტივაცია ამოძრავებთ ადამიანებს, აი ეს არის თავი, რა მოტივაცია გამოძრავთ. ჩვენ შეიძლება კანონით წაუყენოთ ადამიანის ბრალი და ამ კანონის ერთი კანონით ასე ამოღებული, ამოგლეჯილოთ მართალი ვიყოთ, მაგრამ ჩვენ რა მოტივაცია გამოძრავთ, ეს ამ თავი. ამიტომ შეიმუშავა ეკლესიამ ესეთი პრინციპები. რომ მართლაც რაც დავასახელეთ უკვე რომ აი ყველა ბრალდების დამტკიცება უნდა შეგეძლოს და ეს შეიძლება არ აქვს ასევე უფლება რომ ბრალი წაუყენოს თვითონ არის მე უკვე რაც უნდა იძახოს იმის აღარც მოითხოვება უბრალოდ აღარ არის მნიშვნელოვანი რომ არამე დამტკიცეთ ერთხელ თუ წაიყენა ბრალი დაისაჯა ვერ დამტკიცეთ მრავალი მაგალითი აღარც ისმინება მისი ბრალდება ხო სამართალია ნებისმიერი კანონი როგორ იწერება როდესაც რეალური პრობლემა არსებობდა 1 2 3 და უკვე გაუსაძლისი იყო ეს პრობლემა და რაც უკვე რეალობა იყო, ანუ ფაქტიური იყო, დე ფაქტო ასე ვთქვათ, ის ტკიცდებოდა მე კანონით. მამა გიორგი, რა განსხვავებაა და უბრალოდ განსხვავება შეიძლება ვიცოდეთ, მაგრამ საინტერესოა ეს ეკლესია კუთხით მოვისმენოთ, როგორ უნდა გავარჩიოთ ბრალდება და მხილება, ცილისწამება და მხილება. და მხილება და განკითხვა, იმიტომ რომ დღეს ძალიან ხშირად გვესმის თითქოს მხილების გამო, თითქოს რაღაც უკეთესობის გულის ტკივილის გამო ვიძახი ამას გვესმის. სიმართლისათვის. ბოლო პერიოდში ეკლესიაშიც, ამ შემთხვევაში პოლიტიკურ სივრცეშიც, მაგრამ აშკარა ადამიანი ხვდება რომ ეს არ არის გულის ტკივილის ნათქვამი. ეს არ არის გამოსწორების. აი, სად არის ზღვარი განკითხვასა და ბრალდებას და ცილისწამებასა და მხილებას შორის? ხერნაყოფისაგან იცნობა ჩვენი წმინდა წერილისგან რა შედეგი მოყვება შენ სიტყვებს. აი, მაგალითად ხილება რა არის, განკითხვა რა არის, როდესაც ადამიანს რომ ეს ესეთია. როდესაც არ არის ეს დამტკიცებული. ეს ერთი საკითხია. მოაპელაციოთ პირდაპირ იძახი რომ ეს ერთი და მეორე არის რომ კი ბატონო სიტყვაზე ამბობ რომ ეს ესეთია, მაგრამ რა შედეგი მოაქვს, ანუ როდესაც ეს ძვირის ხსენებაში ხوار გადავდივართ, ჩვენ როდესაც მრავალ ადამიანს ვამბობ, ასე ვთქვათ, ხმას ყვრით რომ აი ეს ესეთია და ამას ისმენთ და შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანი და შეიძლება ძალიან ბევრი გქონდებოდეს. ასე დღეს ვხედავთ. ამას ძვირის ხსენება ეწოდება რა თქმა უნდა და ეს განსხვავებაა და ამიტომ უნდა გვამოძრავებდეს სიყვარული, მოტივაცია, ჩვენი სიყვარული. როდესაც შენ თვლი რომ
ვინმე სამხელ შენ მაგის უნდა გიყვარდეს და უნდა მიითვლი ისა შენი ძმა გულისტკივილით და გამოსწორების აქ რა თქმა უნდა ასე ამიტომ შეადგინა ეკლესია საეკლესიო სასამართლო სინოდი და საეკლესიო სასამართლო ზოგადად ერთი და იგივე არსებითად აი ზუსტად ეს მინდოდა მამა გიორგი მეკითხა ისმოდა მოწოდებები რომ აი აღდგეს საეკლესიო სასამართლო და ასე შემდეგ ზოგადად რას ეფუძნება საეკლესიო სამართალი და ასრულებს თუ არა დღევანდელი სინოდი წმინდა სინოდი საეკლესიო სასამართლოს ფუნქციას ცოტათი ისტორიასაც შევეხოთ გარდა ამისა ალბათ საინტერესო იქნება როგორ ხდება აი რაზეც დავიწყეთ საუბარი ბრალის წაყენება სინოდზე აი რა პროცედურები უნდა გაიაროს თქვათ აი ამ ბრალის წაყენების წინ უნდა რამდენად შესწავლილი უნდა იყოს ეს საკითხი არგუმენტები ფაქტები რამდენად უნდა იყოს წარმოდგენილი და ასე დამტკიცება როგორ უნდა მოხდეს იმიტომ რომ მე შეიძლება ეხლა თქვა და მოიყვან ორი ადამიანიც რომ დავუშვათ მე ელენეზე რაღაც თქვა მაგრამ ეს ორი ადამიანი ჩემი თანამოაზრე იყოს და რადგან დამეთანხმე ხო არ ნიშნავს აპრიორში რომ ეს მესია ხო აი როგორ ხდება დამტკიცებულებების ნამდვილად დამტკიცება რომ ეს მართალია თუ არა დიახ ჩვენ ახლა ეკლესიის პისტოლის მაგალითად მოიყვანეთ და მაგალითად ივანე ოქროპირის საეკლესიო კრებაზე 20 ბრალდება წაუყენეს და ყველა დაამტკიცეს იმიტომ რომ ყველა დაეთანხმა ბრალდებას ვინც იქ იყო ეპისკოპოსები და ანუ მარტო თანხმობა არ ნიშნავს რომ ეს სიმართლე არის გარდა ამისა რატო ჩამოყალიბდა საეკლესიო სასამართლო და რა განსხვავება სინოდის სასამართლოს შორის პრინციპში არსებითი არანაირი განსხვავება არ არის რას ნიშნავს სასამართლო პირდაპირ გაგებით რასაც დღეს ვამბობთ რომ ეს სასამართლო უნდა აღდგეს ესეთი ახლა პირველი საუკუნეებიდან არ იყო ხო რას ერქვა სასამართლო რომ შეიკრიბებოდა რამოდენიმე მღვდელმთავარი და განიხილავდა რაღაცა საკითხს და ასე ჩამოყალიბდა პრინციპები და ამ მთავარი ამ პრინციპებს არ გადაუხვიო რაც არის სამართლით მოცემული და ამ პრინციპებში ჩაჯდება არ აქვს მნიშვნელობა ხა რა ერქმევა ამას დიკასტერია ერქმევა სასამართლო ერქმევა თუ სინოდი არსებითად ერთი და იგივე საკითხს უყურებთ განხილვა ხდება საკითხი მეცაც ვიტყვი ხა მაგალითად მონასტერში სასამართლო იყო და არის დღესაც წინამძღვარი მონასტრის საძმო თუ იქ ვერ გაირჩა საკითხი მე საკითხი აიჩება ეპისკოპოსთან ეხლა ეს ხდებოდა ისტორიულად ყოველთვის დღესაც ხომ ასე ხდება ანუ თუ რაღაცა საკითხი პრობლემა მიდიან ადგილობრივ ეპისკოპოსთან ირჩევა თუ იქაც ვერ გაირჩა მე დღეს გვაქვს ჩვენს ნეობრივი კომისია ხო ეს ის რამოდენიმე ეპისკოპოსი იკრიბება 3-4 ხო და იქ განირჩევა აი ხა დიკასტერია ხშირად მომისმენი ამ ბოლო დროს დიკასტერია საქართველოში სულ 50 წელიც არ არსებობდა ანტონ კათალიკოსის დროს შეიქმნა 70-იან წლებში 1770-იან წლებში და 50 წელიც არ იყო და ანტონ მეორე კათალიკოსის დროს და შემდეგ აღარ იყო მოიშალა რაც გაუქმდა ჩვენი ავტოკეფალი ამის შემდეგ მალევე მოიშალა და ფაქტიურად ეს მარტო სასამართლო კი არ იყო ეს ხო მართლობითი სისტემა ამის შედიოდა 3-4 ეპისკოპოსი რომელიც განიხილავდა რაღაცა საკითხებს ანუ ზნეობრივ საკითხებს ქორწინების საკითხებს მაგრამ ასე შემდეგ ეკლესიაში და გარდა ამისა ის განიხილავდა თუ განიხილავდა იმ შემთხვევაში თუ მეფე თხოვდა მას შეეძლო მეფეს ეთხოვა მაგრამ ყველაზე იყო ისტორიაში მომენტები, ანუ პერიოდები, როდესაც მეფე იყო ყველაზე მაღალი მსაჯული. მეფე რო გამოიტანდა სასჯელს, ასესია, მაგალითად, იმას ვერც დიკასტერია ვერ განიხილავდა, ვეღარ საეკლესიო არაფერი აღარ განიხილავდა იმას, ასე ვთქვათ. იყო შემთხვევები, როდესაც მეფე თხოვდა, მაგალითად, ეკლესიას, რომ აი ეს საკითხი განიხილეთ, თუ ეკლესიას ეხებოდა. ხანდახან ხდებოდა ესე, რომ მეფე და ეკლესია ერთად განიხილავდა ხოლმე საეკლესიო საკითხს. მთავარია პრინციპებიდან არ მოვიდეთ ჩვენ. სინოდი დღეს შეიძლება ჩვენ მივიჩნიოთ, რომ უმაღლესი ინსტანცია ხო დღესდღეობით, რაც პრაქტიკაში გვაქვს, იმიტომ რომ თუ ეპისკოპოსი ერთ ინსტანციაში შემდეგ ზნეობრივი კომისია, რასაც ადრეს სასამართლო შეიძლება ეწოდოს, 3-4 ეპისკოპოსი შეიკრიბებოდა, მეცაც ვიტყვი, იკრიბებოდა 4-5 სასულიერო პირი. ხანდახან 4-5 ეპისკოპოსიც არ იკრიბებოდა, ერთი ეპისკოპოსი შეიძლება ყოფილიყო ამ სასამართლოში. თუ აუცილებელი იყო ძალიან რთული საკითხი იყო და მეფე ითხოვდა, ან კათალიკოსი ითხოვდა, მაშინ შეიკრიბებოდა ხოლმე 4 ეპისკოპოსი, მაქსიმუმ 5. ნუ ისტორიაში ასე. პროცესი ხა ჩვენ საქართველოს ეკლესიის ისტორიის მაგალითზე რო განვიხილოთ, განჩინებები გვაქვს ჩვენ ძირითადად შემორჩენილი. განჩინებების პროცესი ძალიან მკაფიოდ არ ჩანს, ან როგორ, მაგრამ არის რამოდენიმე განჩინება, მაგალითად დავით ბატონიშვილის თავის ცოლს გაშორდა და იმის განჩინებაში მოყვანილია საქმეები, ანუ რას ჭიოდა დავითი, რას პასუხობდა ცოლი და აქედან ხედავთ როგორ განსჭიდნენ ამ საკითხს, ანუ რამოდენიმეჯერ შეიკრიბნენ, უსმენდნენ ერთ მხარეს, მეორე მხარეს და რა თქმა უნდა იყენებდნენ საეკლესიო კანონის პრინციპებს და გამოიტანეს ესე ვთქვათ განსჯა, ანუ განსაჯეს, რომ განაქორწინეს ისინი საბოლოო ჯამში. და მეორე ნაწილს რო დაუბრუნდეთ კითხვის მამა გიორგი, როგორ უნდა ხდებოდეს ბრალის წარდგინება? სინოდში იქნება ეს სასულიერო პირზე იქნება და მისი დამტკიცება, იმიტომ რომ ერთია შეიძლება ყველა ნორმა დაიცვათ, თუმცა ამ ნორმებზე ვისაუბროთ, მაგრამ როგორ უნდა დამტკიცო რომ ეს ესეა, რომ შესაბამისი გაწყვეტილება იქნას მიღებული. ეხლა ამიტომ გუშინ ჩვენ ვისმენთ მღვდელი, რომელიც არ არის ეკლესიის, საქართველოს ეკლესიის იურისდიქციაში, სადღაც საფრანგეთში ცხოვრობს, აქ ჩამოვიდა რაღაცები დაყარა, წავიდა და ყვება რომ სადღაც ვიღაცა მიმანა, გუშინ ერთი გამოვიდა, ბოდავდა ვიღაცამ რაღაც ხელი მომკვიდა. როგორ დამტკიცებ ამას? მეც მოყვები ეხა იმდენამის ვიღაცას და მე გავალ აქედან შვიდად ვირი მთელი დღე და რა მე რა თქმა უნდა უპირველეს ყოვლისა ეს არ უნდა ელაპარაკო
სახალხოდ ეს უნდა ილაპარაკო. ჭორების გამეორება ხომ არ არის ბრალის წამერება? ერთ-ერთი პრინციპი საეკლესიო სასამართლოსი არის ის, რომ აუცილებლად წარდგენილი უნდა იყოს ბრალი ეკლესიაში, საეკლესიო სასამართლოზე და არა მის გარეთ. ანუ არ უნდა ილაპარაკო გარეთ, სახალხოდ, საჯაროდ. ნუ დღევანდელი გაგებით შეიძლება ტელევიზიით, ხო? ტელევიზია იყო. თუ ასე ამას გვერდსაული, ესეც გარკვეული, ამაზეც გარკვეული სასჯელი იყო. ჯერ პირველ რიგში უნდა მიმართო ეკლესიას. გარდა ამისა უნდა იყოს ეკლესიის წევრი. ეს ყველაფერი ანუ თავიდანვე დარღვეულია რაც ის საკითხები რაც დასაწყისში ჩამოთვალეთ, რა შემთხვევაში შეიძლება ბრალი წააყენოს ადამიანმა, უკვე დარღვეულია. და რომ არ არის ჩვენი. დიახ, რომ განისჯება ჩვეულებრივი პრინციპების მიხედვით, ანუ მოისმინება, სამხედრო ყველაფერი და შეიძლება ძალიან მოწმეები წავდეს ადამიანს და რაღაცები ამბობს, ახლა ჩვენ გავიხსენეთ მოსეს მაგალითად ძალიან ბევრი ადამიანი მიემხრო, ხო, ამჯაყებულებს კორახს და ასევე ეკლესიის ისტორიაში ძალიან ბევრი ადამიანი ემხრობოდა. ფაქტურად ყველა მიემხრო იოანე ოქროპირის განსჯას, იქ ვინც კრება, ვინც შეიკრება, მაგრამ შემდგომში გამოჩნდა, რომ იოანე ოქროპირი მართალი ყოფილა. ანუ ხშირად ჩვენ შეიძლება ვიღაცას დავაჯეროთ რომ ეს ასეა, მაგრამ რეალურად ასე არ იყოს. ამიტომ მას შეიძლება ძალიან მithumetes როცა ბრალდება მძიმეა, ძალიან ზედმიწევნით გამოკვლევა, ძალიან ისეთი სამხილი უნდა იყოს წარდგენილი და არა ეკლესიის გარეთ, არამედ ეკლესიის შიგნით და საეკლესიო სასამართლოზე, სინოდზე, დღევანდელი სინოდით ეს ერთ-ერთი მაღალი ინსტანცია. დიახ, აი წმინდა იოანე ოქროპირმა როგორ მიიღო სასჯელი, ესეც ცნობილი არის ეკლესიის ისტორიიდან და ზოგადად აი სასჯელის მიმღებლობაზე რას გვეტყვით და მორჩილების მნიშვნელობაზე, ვიცით რომ მორჩილება არის მარხვაზე და ლოცვაზე მაღლაო, ესე ამბობენ წმინდა მამები და იერარქია ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია ეკლესიაში. რა თქმა უნდა, ხა საეკლესიო სასჯელი, რა თქმა უნდა, მიზანი საეკლესიო სასჯელის არ არის ის, რომ ადამიანი დაისაჯოს და ჩვენისთვის, ანუ ადამიანს მისთვის ცუდი უნდა. საეკლესიო სასჯელის მიზანი არის, რომ ადამიანი თუ რამე შეცდომაშია, სინანულში მოვიდეს და დაფიქრდეს ამაზე. ამიტომ სასჯელი არის წამალი, ასე ვთქვათ, ადამიანის ნებისმიერი ეპიდემია, არა მარტო სასამართლოს გამოდანილი, შეიძლება მოძღვრის გამოდანილი ადამიანზე, ეპისკოპოსის ნათქვამიც შეიძლება მისთვის მისი სული სასარგებლოდ იყოს გამოდანილი და ამიტომ რა თქმა უნდა მორჩილება პირველ რიგში მისი სულისთვის სასარგებლო არის ნებისმიერ ადამიანზე. თუ კი არ იღებს სასჯელს ადამიანი, როგორი არის საეკლესიო სამართლიდან გამომდინარე, ვთქვათ, შემდეგ როგორ განიხილება ამ ადამიანის საკითხი? გააჩნია ის ხა გადავხედოთ პრეცედენტებს, როგორ აგრძელებს ის ბრძოლას, რამდენად მართლა ხა ყოფილა შემთხვევები, როდესაც თუ მაგალითად ეს ეხება საკითხი და ეკლესია უკიდურეს შემთხვევამდე და ჩვენი უწმიდესის მაგალითია ეს, რომ აი არავის არ განკვეთს ფაქტურად და უკიდურეს შემთხვევამდე აცდის ადამიანს. ეს არის ეკლესიის ვთქვათ თვისება. ესე აკეთებდა ყოველთვის ეკლესია. რომ ეკეთებდა ქრისტე და ქრისტეს როდესაც უკვე ადამიანი ფაქტი არის, რომ უკვე არაფერს აღარ მიიღებს, არაფერს და სხვასაც შეცდომაში შეიყვანს, ერესის მაგალითზე რომ გამიხილოთ მაგალითად, შემდგომში უკვე განკვეთთ ამას და შემდგომში შეიძლება გადაეცანათ ამას. ანუ ადამიანს სიცოცხლის ბოლომდე აძლევდა შანსს და ძალიან დიდხანს აძლევდა შეიძლება რაღაც თავდაპირველად არ ემორჩილებოდეს ამას და ასე შემდეგ, მაგრამ სიყვარულის გამო სიცოცხლის ბოლომდე აძლევს ხოლმე შანსს, რომ იქნება გამოსადა ყოველთვის. ერთ-ერთი პრინციპი არის, რომ საეკლესიო სასამართლოზე მონანული ადამიანი, რომელიც მოვა სინანულით და სახარების სიტყვები ეს ხო? სახარებიდან ამომავალი, თუ ვინც მას არ შეიცნარებს, ანუ სინანულით მოსულს, თუ მას სინანული გამოთქვა, მაგალითად, მაშინ უნდა განიკვეთოს, რომ ესეთი მღვდელია საუბარი და ესეთი ეპისკოპოსიც, იმიტომ რომ შესაძაც ადამიანს აქვს სინანული ყველა გამარტებლები ამბობენ, რომ სინანული ყველა ცოდვას გადაფაროს და ყველა სასჯელს ასე ვთქვათ გადაფაროს. სასჯელი არის იმისთვის, რომ სინანულში მოვიდეს ადამიანი. თუ ადამიანს სინანული აქვს, მაშინ უნდა შეეცნოს. მამა გიორგი, ასევე ერთი საკითხი. თუ ადამიანს გონია, რომ მას, ესე იგი, აქვს რაღაცა, ესე იგი, ღვთისნებით, ის ამხელს და უნდა გამოსწორება და მას გონია ესე, მეორე საკითხია დავუშვათ ჯერა თუ არა. მაგრამ, როცა ხვდები, რომ ეს შენი ვითომ და ღვთისთვის საერთო საქმე და ღვთისმიერი ნაკრნახების საქმეს, მოაქვს ფოთი, მოაქვს არეულობა, მოაქვს ხალხის დაბკოლება, რასაც დღეს ვხედავთ ჩვენ. რამდენად შეიძლება აი ამაზე ვიფიქროთ და განვიხილოთ, რომ ეკლესიისთვის უკეთესი შენი აზრით აზიანებს ეკლესიას. თუმცა ეკლესია ეკრეფეთ ეკლესია ზოგადად ქრისტეს ხოვლა და ქრისტესთან ბრძოლაში გამარჯვებული არ არსებობს ადგილობრივზე ვილაპარაკოთ. დღეს რაც ხდება ძალიან ბევრი ადამიანი ბკოლდება. შეიძლება ნაწილი ახალი მოქცეული შენ ახალგაზრდობა ბკოლდება. ხედავთ რასაც ეს ყველაფერი ყავს ლანძღოს, განკითხვას. ფაქტია რომ იმას რასაც დღეს გარკვეული ჯგუფი უწოდებს მხილებას და გაჯანსაღების პროცესს, შედეგი არის ის რომ ხალხი ბკოლდება და შემოდის შფოთი. შესაძლებელია რომ ღვთისთვის საათნო საქმეს მოძდევდეს შფოთი, დაბკოლება და რა ვიცი, დაძაბულობა და ლანძღვაგინება.
მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი სასულიერო პირის თავარ მოწოდება რომ ადამიანის სული გადაარჩინოს, ჯერ თავისთავად რა თქმა უნდა თვითონ იბოვოს ქრისტე, მერე სხვის სული გადაარჩინოს და თუ ჩვენი ქმედება შეიძლება ყველას გვეშლება რაღაცა და ყველას ვყოლებთ ადამიანს, მაგრამ ჩვენი ქმედება ნაყოფი კეთილი არ მოყვება. მაშინ ჩვენი ქმედებაში მერთი ვერ შეგვეწევა. მინიმუმ უნდა დავფიქრდეთ რა ხდება. მერთი ვერ შეგვეწევა. მე ვფიქრობ, რომ აი ჩვენ რო გავიხსენეთ რამოდენიმე მაგალითი, კიდე ათასობით მაგალითის გახსენება შეიძლება. ყველა ამბობდა რომ იყო მართალი, ყველას მიაჩნდა რომ იყო მართალი, ხო, ნებისმიერ ეკლესიის ისტორიაში რო გადავხედოთ მაგალითებს. მაგრამ თუ мотиваცია, სიყვარული მათ არ მოძრავებდათ, ღმერთი მათ არ შეეძლო. საბოლოო ჯამში ეკლესია მაინც გამოაჩენდა ხოლმე რეალურად ვინ არის მართალი, სად არის სიმართლე. შეიძლება ამას დაჭიროებოდა წლები, ათეულობით წლები, მაგრამ ბოლოს მაინც გამოჩნდებოდა ხოლმე და ეკლესიას ეს თვისება აქვს, რომ ძალიან დიდი ხნის პროცესებია ესეთი რაღაცეები, ხა ყოფილა შემთხვევები, რომ თუნდაც რომელიმე ერესი რო ყოფილა რომ რაღაცა განხეთქილებაში წასულა და იმის ნაკურთხი ჯერ სარამ განხეთქილებაში წავიდა ნაკურთხი თუ ის განკვეთილი არ იყო და სასულიერო პირებიც მიიჩნეოდა ისევ ეკლესიის წევრი, მათი მართლობა, მათი მოქმედება ისევ ეკლესიის საიდუმლოდ აექმნებოდა და რომ ეკლესია ბოლომდე აცდიდა მათთან, როდესაც უკვე ფაქტი იყო რომ ისინი უკვე უნანელნი იყვნენ და აღარ შეინანებდნენ, მერე გამოქონდა ის განაჩენი და ბრალდი და მერე განკვეთდა და ასე შემდეგ ეკლესია მერე გადასცემდა ასე თქვა ანათემას, ანუ ანათემა რას წარმოადგენს, რომ თქვა ხმამაღლა რომ ეს არ არის ეკლესიის სწავლება. ის ისედაც სასული ეკლესია იონოქროპის ძალიან კარგი, ანუ ანათემა რას ნიშნავს, რომ ადამიანი რომელიც ისედაც მოიკვეთა თავ ეკლესიაში, ისედაც არ არის ამ მაცხონებელ წიაღში, ისედაც არ აღიარებს ამ სწავლებას დოგმას, არ არის ეკლესიის წიაღში და სხვა რაღაცას ასწავლის, მე თვითონ გამოყო თავი ეკლესიისგან და ანათემა უბრალოდ ჩვენ კი არ ვაგდებთ მას, ჩვენ საბუთი რომ ის აი რასაც ასწავლის, ის არ არის ჭეშმარიტი, ის არ არის ეკლესიის სწავლება, უბრალოდ ეს არის. თვითონ განაყენა თავის. თვითონ განაყენა და ანათემა ძალიან უკიდურეს შემთხვევებში გამოიყენებდა ეკლესია, ესევე როგორც სასულიერო პირის განკვეთას, იმიტომ რომ განკვეთა იმდენად მძიმე სასჯელია, ამაზე მძიმე სასჯელი სასულიერო პირს არ არსებობს, თუ განკვეთა ერთს როს დასჯიდნენ, უზიარებლობით არასდროს არ ისჯებოდა, თუ განიკვეთებოდა იმ დღესვე შეიძლება ზიარება. იმდენად მძიმე სასჯელი იყო და განკვეთილი ვეღარ იბრუნებს სასულიერო ხარისხს, ანუ სინანულშიც რომ მოვიდეს ვეღარ იბრუნებს. თუმცა ეკლესიის წიაღ შეუძლია დაუბრუნდეს, ხო სინანულში შემთხვევაში. რა თქმა უნდა, წიაღიდან ეკლესია არც არის გაგდებული, არა, ისევ წიაღში, ანუ ეკლესიის წევრია, მაგრამ წარმოიდგინეთ, შეჩერებული როცა აქვს ხდელს მსახურება, ეპისკოპოსს არ აქვს მნიშვნელობა, ის როდესაც სინანულს გამოთქვას, ნებისმიერ მომენტს არ აქვს, ვადა არ არსებობს სინანულს, შეიძლება 6 თვე იყოს 1 წელი, შეიძლება 10 წელი და შეიძლება 20 წელი. ნებისმიერ მომენტში შეიძლება დაუბრუნდეს ეკლესიას და გააგრძელოს მსახურება. ანუ მას სამდელო მადლი არ მადლის შეუჩა, აუეგრძელა უბრალოდ მოქმედება. და მეორე მხარეა, რომ შესაძლოა განიკვეთება. განკვეთა ისეთი სასჯელია, რომ განკვეთილს ვეღარ აღადგენს ეკლესია და ამიტომ თითქმის არასდროს აი ჩვენ უწმინდესის მაგალითია, რომ თითქმის არასდროს არ მიმართავს ამ უკიდურეს ფორმას, რომ ხო შეიძლება ადამიანს ბოლომდე მივცეთ, სამშობლო იქნება მოვიდეს, მოინანოს, შეინანოს და მე ვეღარ დაუბრუნდება. თუმცა თუ როდესაც ბერზე არის საუბარი მღვდელმთავარზე და ვიცით რომ ყველა მღვდელმთავარი არის ბერი, აი ბერის შემთხვევაში როგორ არის, აი როდესაც განიკვეთება არა, ეს ბერი რჩება. ყველა სასულიერო ხარისხი არის, აღთქმა არის. დიახ, ეს აღთქმა ღვთის წინაშე დადებული მარადიულია. რა თქმა უნდა, აღთქმა მარადიული ის ყოველთვის ბერი, ანუ სამონოზნო მაშინ რჩება, მაგრამ ხარისხი ამ სამღვდელო ხარისხი ერთმა და ეს სამღვდელო ხარისხის დაკარგვა არის ყველაზე უკიდურესი სასჯელი ეკლესიის ისტორიაში და ამიტომ საეკლესიო სამართალში და ამიტომ ამას თითქმის არასდროს არ მიმართავს ეკლესია. მართლა ძალიან უკიდურესი უნდა იყოს. თუნდაც ის რომ კანონში ეწეროს რომ რაღაცა სასჯელზე არის განკვეთა, შეიძლება არ განკვეთო ამის გამო. შეიძლება ნებისმიერ მრუშობაზე შეიძლება განკვეთა წერია, მაგრამ ეკლესიის ისტორიაში არა მარტო დღევანდელში, არა ძალიან ბასილი დიდი წერს, ჯერ კიდე როდის ბასილი დიდის კანონებით ან ცოტა ესეთი მკაცრია, რომ რუშხდელზე განკვეთას არ წერს. ერთ კანონში წერს, რომ შეუჩერდეს რაღაც გარკვეული მსახურება, აეგრძელოს და მომცას ისევ იყოს საკურთხეველში მას თავის დასაჯდომელი კონდეს ეს ზიარის საკურთხეველი. ისევ მღვდელია, ოღონდ თუ რაღაცა ისინი აეგრძელოს, იმიტომ რომ გარეშეთა შორის, რა თქმა უნდა, ის პირადი ისიც არის ცოდვაში, შინაღვთის წინაშე, მაგრამ გარეშეთა შორისაც ძალიან ხშირად სასჯელი კიდე წაეყენებოდა, იმიტომ რომ შესაძაც გარეშეთა შორის ქონდა ცუდი სახელი, მაგალითად ეს გავარდებოდა ეს სახელი და უკვე ხალხი ბრკოლდებოდა ამის გამო და ეკლესია მერე მას რაღაცა გარკვეულ სასჯელს მიუჩენდა. ანუ ჩვენ ეს ეკლესიის ისტორია ვიცი რომ კაცრად რომ ეს რაღაც აი კანონში წერია რომ ამის გამო და განიკვეთოს. არ განკვეთს ხოლმე ეკლესია ამის გამო. ამის მაგალითი არა მარტო დღეს, არამედ ყოველთვის ესე. ბოლომდე აძლევს სინანულის. რა თქმა უნდა, რომ განკვეთა ძალიან უკიდურესი სასჯელია. დიდი მადლობა მამა გიორგი, საუბრობთ შეგახსენებთ, ჩვენ საუბრობდით თემაზე ბრალდებები და სამართალი ეკლესიაში და გვესაუბრობდა დიდუბაში მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი გიორგი ხანთაძე. ერთად მოვისმინოთ ლოცვა 9 საათზე და დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში დაგველოდეთ.
ამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვით არცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა. და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე მე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხოვრო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე, მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აქთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა. რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. Sweet
დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდით და გვიყურებთ. სიამოვნებით წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმრებს. შემოგვიერთდნენ ბოდბის წმინდა ნინოს სახელობის დედათა მონასტრის წინამძღვარი იღუმენია თეოდორა მახვილაძე და თბილისის მაცხოვრის ფერისცვალების სახელობის დედათა მონასტრის წინამძღვარი იღუმენია მარიამი მიქელაძე. დილობშდობისა მოგესალმებით დედებო და ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით ჩვენთან მობრძანებისთვის. ჩვენ დღეს გვინდა რომ კიდევ ერთხელ ვისაუბროთ უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის განუზომელ ღვაწლზე, მის მოღვაწეობაზე და ასევე ძალიან მინდა რომ გთხოვოთ შეაფასოთ მიმდინარე მოვლენები, რომელმაც ყველა შეძრა და ყველა შეგვაწუხა. დღეს და გუშინ არ დაწყებულად დაახლოებით 3 წელი არის რაც ეს პროცესი მიმდინარეობს. თუმცა ბრძოლა რა თქმა უნდა ყოველთვის იყო ეკლესიაში, სხვადასხვა ეპოქას თავისი მეთოდი ჰქონდა ეკლესიასთან ბრძოლის, თუმცა დღეს აი ამ ბოლო პერიოდში ამ 3 წლის განმავლობაში ჩვენ რისი მომსწრენით ვართ, შეიძლება ითქვას, რომ უკვე ზღვარგს გადასული არის და განსაკუთრებით ეს შეიძლება ვთქვათ 31 ოქტომბრის წმინდა სინოდის სხდომიდან მოყოლებული. აი თქვენი შეფასება დედებო ორივეს მინდა რომ გითხოთ. სამწუხაროდ ეს გრძელდება და ვატყობთ რომ კიდე წინ ველოდოთ რაღაც სრულიად რაღაცა აბსურდისფეროდან უსაზღვრო რაღაც საოცრებებს. არა, ჯერ პირველ რიგში ის მინდა ვთქვა, რომ მართლა დახოცილები ვართ რა. მე ძალიან ბევრი განსაცდელი მახსოვს ეკლესიაში 35 წელი კი არა, მეტი ვარ უკვე 95 წლიდან ეკლესიაში ვარ და ესეთი რამე უბრალოდ ჯერ არ მომხდარა. ბევრი განსაცდელი იყო, მაგრამ ასე ბინძურად რომ შეხებოდნენ პატრიარქს, ჩვენს სიწმინდეს, ჩვენს არ ვიცი, ეს არის ერის ღირსება. ესეთი რამე ჯერ არ ყოფილა. აი, მართლა ძალიან განიცდის ყველას ხოთშორის. არ არის ჩვენი მარტო სასულიერო პირების ტკივილი, ეს არის სრულიად ერის ტკივილი და ეს არის აი ერს რო გააწმა სახეში სილა ისე რა, უსირცხვილო და ბინძური ხელები. და ამაზე უბრალოდ ჩვენ რაღაცა გუშინ ვიყავით უწმინდესთან შესულები და გვინდოდა გამოგვეხატა ჩვენი სიყვარული, ჩვენი სითბო მის მიმართ რაღაცა ისიც ადამიანია ბოლოს და ბოლოს კი არის წმინდანი, ნამდვილი წმინდანი, მაგრამ ხო ადამიანია და რაღაცნაირად ხანდახან ისეთი უბრალო ადამიანების სიცბო და სიყვარულსაც აქვს მნიშვნელობა. და მეუთხარი თქვენ უწესო მინდა მეთქი რომ რაღაცა აი ტელევიზიით ესე გამოვიდეთ და რაღაცა ჩვენი აზრი ვთქვათ და ვთქვათ აი იუდას ფენომენზე ვისაუბროთ მეთქი. მე არ ვამბობ რომ ახლა თქვა ადამიანს რისკენ გავიშვირო ხელი რომ ეს არის იუდა. აი თვითონ ფენომენი როგორ დაემართა იუდას, ხო ამ კონდიციამდე. ხო, სინდრომი ეს ფენომენი რა მოხდა, ხო? თქვა აი რატომ მივიდა ადამიანი ამ კონდიციამდე და უწმინდესმა მითხრა რომ არაო, იუდა ერთიც ეყოფა ისტორიას, ეყოფა კაცობრიობის ისტორიას. რატო გაწირა ღმერთმა რატო გაწირა თავი ამ რომ ერთადერთი იყოს კაცობრიობის ისტორიაში იუდამ, არ ვიცი, ეს ხო არ არის მოგონილი პერსონაჟი, ეს არის მხატვრული გმირი, ეს არის სრულიად ისტორიული პერსონაჟი და ერთადერთი. ხო და რაღაცნაირად იუდაზე აღარ მინდა საუბარი და უბრალოდ მინდა რომ ეს აბესალომის თემა გავიხსენო. ჩვენ ხო რაღაცა არაფერი ისეთი არ ხდება, რაც არ მომხდარა. და აბესალომი იყო შვილი დავით მეფე, რომელიც იყო მართლა ისრაელის სიმბოლო, რომელიც ახლა დღემდე არის ისრაელის დროშაზე დავითის ვარსკვლავიას ჰექსაგრამა გამოხატული. იმდენად ეს ადამიანი არის ერის სიმბოლო. იმდენად ფურდი ისეთი იყო, აღორძინების ხანა იყო სოლომონის დროს, მაგრამ დავითი არის ერის სიმბოლო. ასევე ჩვენი პატრიარქი არის ჩვენი ერის სიმბოლო რა. აი ეს ერის სიმბოლოს ესეც შეურაცხყოფა ჩვენ არ უნდა მივცეთ მაგისი უფლება არავის რა. არა გვაქვს ხა ჩვენ იმის უფლება რომ ვისხდეთ და ესე უყუროთ როგორ ესვრიან ტალახს ჩვენს პატრიარქს. არავის არ აქვს ამისი უფლება. და აბესალომი რატო მინდა გავიხსენო. აბესალომი საყვარელი შვილი დავითის, რომელმაც ერთხელ შესწოდა მოკლა თავისი ძმა დავითმა ის განარიდა, გაუშვა, დასაჯა და გაუშვა. მე შეეცოდა დააბრუნა დავითმა თავისი შვილი აბესალომი და აბესალომმა რა გააკეთა? ესე იგი შემოიკრიბა ადამიანები, უკმაყოფილო ადამიანები, ვინც რაღაცა შემოიკრიბა თავის გარშემო და ისე აუმხედრა მამას, ისე რომ დავითი ბოლომდე რაღაცნაირად როგორ თქვა
ვერ იმეტებს, ჯერ ისედაც აი ბრძოლა არ უნდა, განარიდებს თავს, წავა იერუსალიმს დატოვებს. მერე როცა უკვე ეს ბრძოლა გარდაუვალია, მერე ამბობს, რომ დამიტოვეთ ცოცხალი ჩემი შვილი აბესალომი, არ შეეხოთ. და მერე ღმერთის განგებით ისე მოხდება, რომ ეს თავს უზამს ესეთ რამეს, რომ ამ ხეების იმაში ტოტები თავისი თმებით ჩამოეკიდება, ისე რომ არც ლამაზი თმებით ჩამოეკიდება და არც ცოცხალია და არც ცეცხლშია და არც მიწაზეა და ბოლოს მაინც რა თქმა უნდა გარდაიცვლება და რა თქმა უნდა დავითი რა თქმა უნდა გაიმარჯვებს, მაგრამ აბესალომის სახელი ისტორიაში შევა როგორც ესეთი მამის წინააღმდეგ აღმდგარი ადამიანის და დავითი, რომელიც არის სიმბოლო მის წინააღმდეგ მებრძოლი და რა ვიცი, საერთოდ გონია, რომ ჩვენ ყველანი რაღაცა ჩვენს ადგილს ვიმკვიდრებთ სასუფეველშიც და აქაც დედამიწაზეც, აი რა ვის რას წარმოადგენს. ისტორია ყველას მიუჩენს თავის ადგილს აუცილებლად რა. დედა მარიამ, თქვენი შეფასება საინტერესოა მოვლენთან დაკავშირებით, მართლა დედა თეოდორა რა ძალიან რთულია ამ ყველაფერს მშვიდად შეხედა. ვიცით ჩვენ რომ სასულიერო პირებს თუ ერის ადამიანებს მენის ვალდებულება უნდა გქონდეს, თავით უნდა. არის შემთხვევები, რომ ღალატიც კი შეიძლება იყოს იჩუმე და დათმენა. მე ვფიქრობ, რომ ეხლა ეს პერიოდია და არ არის მარტო ჩემი აზრი, რომ აი ამ პერიოდში რაღაც შუალედური ნელთბილი ყოფნა და ღმერთსაც საქმე უჩი ჩვენ ნელთბილი მდგომარეობა არის ცოტა ღალატი, რომ აი არც იქით, არც აქეთ. თქვენი შეფასება, თქვენი დამოკიდებულება, თქვენი აზრი როგორია იმ პროცესებთან, რაც ხდება დღეს საქართველოში და მე შეგნებულად არ ვიძახი მხოლოდ ეკლესიაში, იმიტომ რომ პატრიარქი და ეკლესია ეს არის განუყოფელი ნაწილი ჩვენი სახელმწიფოებრიობის, ჩვენი მსოფლმხედველობის გნებავთ. ხო, იმიტომ რომ პატრიარქი მაინც მთელი ერის მამაა და ყველა თითეული ადამიანი მისთვის არის ძალიან ძვირფასი გუშინდელი ქადაგება კიდე ამის დამადასტურებელი იყო, იმიტომ რომ მისთვის ეხლა არის ტკივილი თითეული ადამიანი. აი სად დადგება ეს ადამიანი, რას აირჩევს? სიმართლე რომ გითხრათ, მე საერთოდ ჩემი სუსტი წერტილი მრისხანება არ არის, მაგრამ ამ შემთხვევაში დამეტაკა ეს მრისხანება და ცუდად გავხდი, ავად გავხდი, იმიტომ რომ როდესაც ეს აი პირდაპირ ვეღარ ახარ უკვე საღათ მოაზროვნე ადამიანი და აი გუშინდელმა პატრიარქის ქადაგებამ და მასთან საუბარმა აი როგორც ჩაქრო ეს ცეცხლი რა დავინახე რაღაც ამ ადამიანის საოცარი ძალა და ძალა ამ პატიების და კიდე სიყვარულის ამ პატიებას საერთოდ თით რა აი ხალხის აზრი მე მაინდა-მაინც მეჩვენება რომ ყველა ამბობს რომ რატო არ დასჯის ადამიანს რატო აკეთებს ამას გონიათ რომ ეს პატრიარქის სისუსტეა გონიათ რომ აღარ შეუძლია მართვა სიმრეში ეს საოცარი სიძლიერეა ადამიანის ნებისმიერ ადამიანმა რომ წარმოიდგინოს თავის საკუთარი წყენა აი რაღაცა პატარა წყენა რამდენი ხანი გიდუხს გული და რამდენი ხანი გინდა რომ შურის ძიებით იყო და უცებ ხედავ ადამიანს ამ ხელა ტკივილის და მიუხედავად კიდევ ყველა უყვარს კიდევ ყველას პატიობ და პლუს კიდევ განიცდის თითეული ადამიანის ამბავს თუ სად დადგება ეს ხალხი რომ ეუბნება რომ არაფერს არ აქვს მნიშვნელობა არც ფულს არც წარმატებას თუ შენ ადამიანურ სახეს დაკარგავ და დღეს ხალხი ამის საფრთხის წინაშე დგას იმიტომ რომ აი ტელევიზიიდან და ყველა სოციალური ქსელი მოდის აი პირდაპირ ტალახი და ხალხმა უნდა გააკეთოს არჩევანი. არ შეიძლება მართლაც რომ ამაზე ხა იყო არც ნეიტრალურად და არც მithumetes პოზიციის გარეშე ხო არ შეიძლება მე მჯერა რომ ყველას ტკივა პატრიარქის ამბავი და არავის არ ჯერა ამ ბინძური ცილის წამების მაგრამ აი ის რომ ხალხი აგრძელებს ჩვეულებრივად ცხოვრებას ეს უკვე არ არის საპატიებელი და რა გითხრათ მე ვურჩევდი თან ცოტა დაიბნა კიდევაც ხალხი ნამდვილად იმიტომ რომ ისევ სასულიერო პირები ზოგი ერთს ამბობს ზოგი მეორეს ამბობს და ვეღარ გაიგეს რა ხდება შიგნით მე ვურჩევდი იმას რაც მე თვითონ გავაკეთე აი
გავაკეთე კონცენტრირება კონკრეტულად პატრიარქის პიროვნებაზე. ანუ ის ფაქტი, რომ ადამიანმა შეძლო ამის პატიება, ეს არ არის ის, რომ პატრიარქი არის კარგი, კეთილი ადამიანი. ეს არის ის, რომ ღმერთი ნამდვილად არსებობს. იმიტომ რომ ღვთის გარეშე ამას ადამიანი ვერ გააკეთებს. შეიძლება ძალიან კარგი ადამიანი იყოს, უკიდურესად კეთილი, მაგრამ ეს უკვე არის ღვთის მადლი და დამამტკიცებელი საბუთი იმისა, რომ იესო ქრისტე ნამდვილად არსებობს. ხო შეიძლება ამ მაგალითით ჩვენ ეს დავინახოთ. თუ ჩვენ ამას დავინახავთ, ავდგეთ და გავიგოთ, რას გვასწავლის იესო ქრისტე და სწორი ადგილი დავიკავოთ. პატრიარქმა ერთხელ თქვა, რომ აი ყველამ წაიკითხეთ თითო თავის სახარება. მე აბსოლუტურად შემთხვევით გადავშალე და მარკოზის სახარების თავი შემხვდა, სადაც ლაპარაკია იუდამ როგორ გაყიდა მაცხოვარი, მე როგორ ლოცულობდა მაცხოვარი გეცემანის ბაღში და თხოვდა მოწაფეებს, რომ იღვიძებდით ჩემთან ერთად, იმიტომ რომ უჭირდა იქ დგომა, მასაც უჭირდა. და ვერ მოახერხეს ეს მოწაფეებმა. როგორ გაყიდა პეტრემ სამჯერ და როგორ მოინა, აი ეს თავი წავიკითხეთ თავიდან ბოლომდე. სიმართლე გითხრათ, საერთოდ არ მეგონა რომ სახარება, აი პირდაპირ პერსონაჟები იყო დღევანდელი დღის. აი ყველაფერი გაიხსნა ის თავი რომ წავიკითხე. ანუ წაიკითხეთ ხალხო ეს პასუხები იქ არის. პასუხები ყველაფერი არის სახარებაში რა. იგივე ხდება პატრიარქის ჯვარცმაც დაწყებულია თქვენ როგორც თქვით უკვე რამდენი ხანია, მაგრამ ეხლა უბრალოდ არის კულმინაცია. ფოტოშორის მამა კირიონმა მოყვა მამა გაბრიელის მორჩილი იყო და ესეთი ფაქტი გაიხსენა ამოსცენად მამა გაბრიელის სცენებაზე, რომ ბაშეგი 90-იან წლებში გამოუყვანეთ ეზოში მამა გაბრიელი დედები მოსწონდა, რომ მამაო აი რა დღეშია პატრიარქიო და ესეთი რამ თქვა, ესო ჯერ იავარდების გზა, რაც მას სიბერეში ელოდება. ჯვარზე გააკრავენ. კი, აი ნამდვილად ესე აი მართლა ჩვენ ეხა ამასწინათ რაღაცნაირად მართლა უკვე ძალიან ну ყველა ეხა როგორ ემოციებში ვართ, მაგაზე ნუ ვილაპარაკეთ, მაგრამ ძალიან რაღაცა გულით ვლოცულობდი, ღმერთო, აი კარგი ეს თქვათ ესე იქცევა, ის ისე იქცევა, მაგრამ შენ რატო გაიმეტე, თუ ჩვენი პატრიარქი, აი შენ რატო გაიმეტე, რომ კიდე 86 წლის ასაკში აი ესეთი რაღაცნაირად ესეთი განსაცდელი მოუვლინე და მოგვივლინე ყველას და რაღაცნაირად იცი აი თითქოს რაღაცა საყვედურს ვეუნებოდი უფალს და მე რაღაც პასუხად მივიღე რა ვის ვეუნები მართლა ჯვარცმულ იესოს ვეუნები რომელიც მართლა თელმა ერმა ჯვარსაცვი ერმა რომელიც ერთი კვირით ადრე ოსანა უძახდა და ამ ღმერთის გვწამთ ჩვენ და ჩვენ ის გზა რაც გაიარა მაცხოვარმა გოლგოთაზე, ეხლა ჩვენ ვხედავთ როგორ გადის უწმინდესი ამ სულიერად ჯვარცმას, ხო? ნამდვილ ჯვარცმას და ვიღაცა იცით, აი ლურსმანს ვაჭედებთ ბოლომდე, ვიღაცას ჯვარსაცვით ვყირივართ, ვიღაცას გამბედაობა არ ყოფნის, რომ იქ ახლოს დავდგეთ, როგორც მენელსაცხებლე დედები და რაღაცა ესე მაინც გამოვხატოთ თანაგრძნობა, ხო? ვიღაცას ესეც არ შეგვიძლია. ისე მართლა ესეთი აი სრულიად სხვა თემაზე მე მაგალითად სხვა თავში არ მომდის სულ ეს მომდის აი ჯვარცმა გოლგოთა და იმედია რომ აღდგომაც იქნება დიახ დედა თეოდორა და ავაზაკი ასევე რომელიც გამოესარჩლა მაცხოვარს ხო და ადამიანურ ნუგესებით და კითხოთ თქვენ საუბრობდით ამ თემაზე რამდენად მნიშვნელოვანია ამ დროს ჩვენ გამოვხატოთ ჩვენი სიყვარული პატრიარქის მიმართ და ის რომ ეს გაგვიბედეს ხო არ ნიშნავს იმას რომ ჩვენ დავსუსტით საზოგადოება როგორ უნდა გვიბედაოდნენ ეს ხო პატრიარქს არა ჩვენ ყველას გაუბედეს თელერს გაუბედეს კი ნამდვილად ეს იგი გუშინ რაღაც ჩვენი ახლობელი იყო ჩემთან ძალიან ცნობილი ექიმია რომელმაც მითხრა რომ პაციენტებსო დებთო უწმინდესის ხატებთან ნუ აი ძალიან ბევრ პაციენტს უდევს უწმინდესის სურათი როგორ ესე იყო მამა გაბრიელის დროსაც სხვა შორის მანამ წმინდანად შერაცხავდნენ ჩვენ მათ შორის ყველას ჰქონდა მამა გაბრიელის სურათი გამ. ესე არის უწმინდესი ხალხს მიაჩნია წმინდანად და ეს რა თქმა უნდა ესეა. ეს ხალხი ესე უცხოვრებაში რო წმინდანად გაღიარებს, უკვე რა თქმა უნდა ეს ესეა. მაგრამ მე ვფიქრობ რომ რაღაცნაირად მეტი აი იცით როგორ თქვა რა, მეტი გამბედაობაა საჭირო. უნდა რაღაცნაირად აი ვფიქრობ რომ მე ვფიქრობ რომ აი ძალიან აი როგორ ერთი შემთხვევა არის ინგლისის ისტორიაში, როცა ჩარლზ რევოლუციის დროს მეფეს მოაჭრიან თავს და ჯალათი რომელმაც აღასრულა აი ვერ შეძლო რომ ეთქვა რომ ეს უნდა აუცილებელი ის იყო რომ უნდა აიღო ეს თავი და უნდა ეთქვა რომ ეს არის მოღალატის თავი
ჯალათი ხო ეს სენტიმენტალური ადამიანები არ არიან ჯალათები ხო იქ მიდის ყველაზე ისეთი უხეში ხალხი ხო აი ვერ შეძლო ამის გაკეთება და მე რაღაცნაირად მგონია რომ საქართველოში აი როგორ თქვა ჩვენი ყველაზე აი როგორ გითხრათ ესეთი მებრძოლი ეკლესიის მიმართ ყველაზე მებრძოლ ადამიანებშიც აუცილებლად იქნებიან კეთილშობილი ჟურნალისტები კეთილშობილი ადამიანები კეთილშობილი ვინც ახლა აი მე იმას მრევლს კი არ გულისხმობ მე გულისხმობ ზუსტად იმ ხალხს ვინც ებრძვის ეკლესიას მიზანმიმართულად შეგნებულად და გამიზნულად მათშიც დარწმუნებული ვარ აუცილებლად აღმოჩნდებიან ადამიანები ვინც აი ამ ჯალათის არ იყოს რაღაცას აი ვერ იკადრებენ რა მე ამისი იმედი მაქვს იცი რაღაც ქართველი ერის რაღაცა გამოღვიძების იმედიც მაქვს და იმედი მაქვს რომ უწმინდესაც აი ღმერთიც არ დატოვებს უწმინდესს ამ დიდი ნუგეშის გარეშე და აუცილებლად ამ დიდ განსაცდელს დარწმუნებული ვარ დიდი გამოღვიძება ელოდება არ შეიძლება იცი რომ ხალხში ამან რაღაცნაირად აი სხვა სამებაში რამდენი ხალხი მოვიდა გუშინაც ძალიან ბევრი ხალხი იყო მე უბრალოდ მგონია რომ მრევლი უნდა ჩვენი ერთგული მრევლი ჩვენი ეკლესია ჩვენ ერთგულ მრევლზე დგას და ეს ერთგული მრევლი თავის ერთგულებას დაამტკიცებს ოღონდ ეს საჭიროა მისვლით თქვათ იქ ეკლესიაში მისვლით უფრო აქტიურად მისვლით იგივე გამოსვლით თქვათ სიტყვით საქმით ყველანაირად ჩვენ არა გვაქვს უფლება რომ ჩვენი პატრიარქი არ დავიცვათ просто უწმინდეს არ შეჭirdება ჩვენი დაცვა ჩვენ გვჭirdება ჩვენი ღირსება რომ დავიცვათ ჩვენ გვჭirdება ჩვენი ღირსება დავიცვათ ეს ჩვენი ღირსებაა პატრიარქი მართლა ჩვენი სიმბოლოა ჩვენი ქვეყნის და ეკლესიის სიმბოლოა დედაო თქვენი აზრი ასევე ჩვენი პასუხისმგებლობის საკითხი საზოგადოების მეც ქართველ ერისგან მოვითხოვ ქრისტიანობას და მოწამეობას იმიტომ რომ აი ახლა ზეგ იქნება 100,000 მოწამის დღე ეს ხო შემთხვევით არ არის რომ საქართველოში არის ეს დღესასწაული ეს რას ნიშნავს რომ ერმა თითოეულმა ადამიანმა გააკეთა სწორი არჩევანი ეს არ არის ის რომ რაღაცას თქვათ ჩაძახეს რომ თქვით ბარაბა ქრისტეს მაგივრად და დაიძახეს ჯვარსაცვი და დაიძახეს ანუ რაც ჩასძახეს ის ამოძახეს ეს არის ბრბო აი მე იმედი მაქვს რომ ქართველი ხალხი ბრბოთ არ გადაიქცევა და მიუხედავად იმისა რომ ჩასძახებენ საშინელ რაღაცებს ეს ხალხი გააკეთებს პიროვნულ არჩევანს და დადგება სწორ ჩვენ ახლა დღეს ღმერთი არ გთხოვს მოწამეობას პატარა რაღაცას გთხოვს მაგალითად ხელფასზე უარის თქმას თუ რაღაცა არასწორს გთხოვენ კეთილი ინებე და დატოვე ეს სამსახური შეიძლება ვერ გადააკეთო რაღაცა მაგრამ არ მიიღო მონაწილეობა ამ სიბინძურეში რა გააკეთე შენი პიროვნული არჩევანი იმ ხალხმა არ დაადგა ფეხი ხატს და მოკლეს ხო მაგრამ იმათ ნამდვილად შვილები წავდათ ოჯახი წავდათ და იცოდნენ რომ ეს რო ხდებოდა ვიღაცა ამით ტკივილს მიიღებდა ვიღაცა საჭმელი არ ექნებოდა მაგრამ მაინც ხო წავიდნენ ამაზე ეს არ იყო ბრბოს პასუხი ეს არის თითოეული იქ იმ მოწამეებიდან თითოეული ადამიანი იყო პიროვნება თითოეული ადამიანი იყო გააზრებულად ქრისტიანი შეიძლება ერთმანეთის მაგალითმა მათ ძალა მისცა მაგრამ ესე სიკვდილზე ვერ წახვალ მოდის გულისთვის შეიძლება მიხვიდე ტაძარში პირჯვარი გადაიწერო და სანთლელი და თუ ამას გააკეთებ მაგრამ სიკვდილზე ესე ადვილად ვერ წახვალ და აი ამ 100,000 მოწამეს მე სულ მგონია და შინაგანით იმედი მაქვს რომ თუ დღეს ქართველი ხალხი რაღაცას მოახერხებს 100,000 მოწამეობას რა და ამით დაამოწმებს თავის სიყვარულს ღვთისა და პატრიარქისა. ამის ყველანაირი მონაცემი ჩვენ გვაქვს. თუ ამ არჩევანს არ გავაკეთებთ, ეს უბრალოდ არ გვეპარება. დედება ორივეს მინდა იგივე კონტექსტში კითხვა დაგისვათ. აი ხალხ თქვენ ბრძანეთ დედებმა და ჩვენ საუბრობთ ხოლმე ეთერში რომ მართლა იზროა რომ ყველამ რაღაც თავის პოზიციონი დააფიქსიროს, თავის წილი პასუხისგებლობა. ამ მოვლენებმა რასაც ჩვენ ახლა უყურებთ და სამწუხაროდ უნდა ითქვას რომ მართლა ჩანს რომ ამ ყველაფრის მიზანი დისკრედიტაციაა ეკლესიის. იმიტომ რომ პატრიარქის ავტორიტეტი შეალახვა პირდაპირ ლაფიზასმა ეკლესიურ ცხოვრებაზე, ეკლესია ქრისტეს სხეულია და ქრისტესთან ერთად მოიგებს, მაგრამ გულისხმობ დროულ საზოგადოებას. ამ მომენტში ასეთმა მოვლენებმა
ხალხი უნდა დააფანტოს და დაძაბოს თუ პირიქით უნდა გაერთიანოს. მაგალითად ჩვენ ამის მაგალითი ვიხილეთ უკუდარწყვა მათთვის სამებაში უამრავი რაოდენობის ხალხი და მეტნაკლებად მე ისეთი ადამიანებისგან ვისმენ ახლა პატრიარქის ხადბერჭერ გაცხადებას ან ეკლესიასადმი რომელიც შეიძლება მანამდე პირიქით ანტიდამოკიდებულები გამოირჩეოდა. რა უნდა მოხდეს აი რა რჩევას მისცემს საზოგადოებას რომ არ დააბრკოლოს სწორად შეაფასონ რა ხდება და შემთხვევით არ გახდე რაღაც თომილების ესე ვთქვათ საშუალებები და სხვა კუთხით არ განვითარონ მათი აზროვნება ან ცხოვრება. იცით რა მე რაღაცა რომ ძალიან მინდოდა ისედაც დამეფიქსირებინა რომ არ გამომრჩეს მეუფე ზოსიმეს მიმართ ესეც არის გაგრძელება პროპაგანდა. კი, ესეც დიდი პატივისცემა. ეს ძალიან გამორჩეულად წმინდა ადამიანია. ჩვენ ეკლესიაში ამდენი წელია ვართ და ძალიან კარგად ვიცით ვინ რას წარმოადგენს. ჩვენზე უკეთ არავინ არ იცის. ეკლესია ჩვენი ოჯახია. და ვიღაცა ესე რომ ფიქრობს, ან ვიღაცას რომ ესეთი აზრი აქვს, ეს არ ნიშნავს რომ ეს ესე იყო, ან ესე არის. ეს არის ერთ-ერთი გამორჩეული მღვდელმთავარი თავისი სიწმინდით, თავისი კარგი კაცობით, თავისი იმითი და ესე იცით აი რაღაცნაირად მე საერთოდ ვთვლი რომ მარტო პატრიარქს კი არა. არავის არ უნდა მივცეთ იმის უფლება რომ თუნდაც რომელიმე წევრს ცილი დასწამონ. ცილი და ეკლესიამ იცის როგორ უნდა მოიქცეს. ამის გამოცდილება აქვს, ამის ეხლანდელი კი არა 2000 წლოვანი გამოცდილება აქვს და ეს მუშაობდა ყოველთვის და ყოველთვის, ხო? ცილის წამება კიდე ახალი მოვლენა არ არის. ათანასე დიდს დასწამეს ცილი, რომ მკვლელობა ჩაიდინა და დავით გარეჯელს კიდე რომ რუშობაში ჩაიდინა და ჩემ ფარულ წმინდანსაც დასწამეს ცილი, რომ ქალი იყო და ვიღაცის იმაში და ქალის იმაში დასწამეს შვილი და შენ ისა ხო და ამიტომ ეს სრულებით არ არის ახალი მოვლენა და საერთოდ მე მგონია რომ თუ ჩვენ რაღაცის ძალა გვაქვს და ჩვენ აუცილებლად უნდა იცით რა მხნეობა და ვაჟკაცობა ეს არის ის თვისება რომლის გარეშეც არც ერთი სათნოება არ ვითარდება თუ შენ გინდა რომ რამე სათნოება განავითარო შენში ეს აუცილებელი თვისებაა მხნეობა და ვაჟკაცობა მამაცობა აუცილებელია და მამაცობა ეხა მარტო ბრძოლაში ხმლის ქნება არ არის მამაცობა ის არის რომ გამოხვიდე შენი აზრი დააფიქსირო სადაც თქვა საზოგადოება სხვანაირად ფიქრობს ან რაღაც შეიძლება საზოგადოებამ რაღაცა თქვა არ იყოს მოდური საზოგადოებაში ეხლა ხო მოდაშია რომ ეკლესიას რაღაცა ცუდი თქვა აი ეს ამას დიდი ვაჟკაცობა უნდა და რაღაცნაირად მე ვფიქრობ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ამოიღებს ხმას აი ამ არ შეიძლება რომ ამ რეაქციამ უკურეაქცია არ ფიზიკის კანონია ბოლოს და არ შეიძლება ეს უკურეაქცია არ წამოვიდეს მე ჩემი მეგობარი მეუნება და რომელიც მაინდა-მაინც ეკლესიური არ არის ახლა რომ სამი ღამე არ მძინებიაო ნერვიულობისგან არ უბრალოდ ნუ ხო შეურაცხყოფილი იყო ადამიანი ახლა არ არის ისე ძალიან ეკლესიური ადამიანი მაგრამ აი ნერვიულობისგან სამი ღამე არ მძინებიაო ამ ხალხსაც იცით რა არიციან რა გააკეთონ როგორ გამოხატონ აი აღშფოთება და განკითხვა და ლანძღვა მიდის და ესე და სინამდვილეში ქმედებაა საჭირო რაღაცა კონკრეტული ქმედება მე მაგალითად გონია რომ ეს შეიძლება იყოს ასე შეიძლება გამოხატო მაგალითად შენი სამებაში მისვლით და დაფიქსირებით შეიძლება ტელევიზიით გამოხვიდე და შენი აზრი დააფიქსირო შეიძლება არც არავინ არ გალანძღო და არ თქვა რაღაც მაგრამ შენი აზრი დააფიქსირო შენი თანადგომა, შენი რაღაც პატრიარქის მიმართ სიყვარული, შენი აი არ დაჯერება, რაღაცა ამ სტატუსი დაწერო მას. ხო, ბოლოს და რაღაცნაირად აი მზადყოფნაში იყო, რომ რაღაცა მოიმოქმედო რა. ესე მე ვფიქრობ, რომ ეხა არაფრით არ შეიძლება, იცით ეს გულხელ დაკრეფილები, რომ ვიჯდეთ და უყუროთ, როგორ კიდევ ესე იგი ურტყამენ და კიდევ ჩვენ ესე ვიყოთ და ესე გავშორედან ეს თვალთვალი ვადევნოთ რა. ისე ძალიან უცნაურად განვითარდა მოვლენები. მაშინ როდესაც ჩვენ აი პატრიარქის აღსაყრებიდან 40 წლის თავისთვის ვემზადებოდით და 85 წლის იუბილეუმ დაგვენიშნა და ვაპირებდით ეს ყველაფერი დიდი ზეიმით გაგვეკეთებინა, თითქოს აი ამ საინფორმაციო ომის და აი ამ ცილის მწამებლური კამპანიის გამო, რომელიც მაშინ დაიწყო, აი არ მოხერხდა ეს და ეს სათანადოდ ვერც მადლიერება გამოვხატეთ, ვერც აღინიშნა ეს თარიღი ისე, როგორც უნდა აღნიშნულიყო და აი ამას მოყვა ეს პროცესები და ეს საინფორმაციო ომი, რომელსაც რეალურად ჩვენ საპირწონეთ დაგეგმილი ამბავია ეს რა უნდა დაუპირისპიროთ მე ჩემი აზრით ეს ისევ სახარებიდან რომ გამოვიდეთ ისევ ეშმაკი იბრძვის ხო და რითი გაიმარჯვა ქრისტემ სიმდაბლით ეშმაკმა არ იცის სიმდაბლის ამოცნობა დაგეგმავს რაღაცას მაგრამ ვერ წარმოიდგენს
რას უპასუხებს სიმდაბლე და დარჩება მოტყუებული და გასკატება, როგორც მოხდა ქრისტეს დროს. ვერ წარმოიდგინა, რომ ღმერთი შეიძლებოდა ჯვარზე გაკრულიყო, რომელსაც შეეძლო ყველაფერი დაეყენებინა თავის ადგილზე ერთი წამით. წამში მოაგვარებდა ამ საქმეს, რომ დომოდა. პატრიარქის სიმდაბლეს ეშმაკი ვერ წარმოიდგენს. ახლა ხო ვლაპარაკობთ, მაინც ვერ წარმოიდგენს, იმიტომ რომ მას ეს თვისება არ აქვს და პატრიარქს აქვს. ამიტომ მე პირადად ჩემ თავს უსურვებდი, რომ ვუსმინო პატრიარქს მისი გვერდიდან არ მოვშორდე და როგორღაც აი მოვისმინო, რას ამბობს ეს ადამიანი. ამას უნდა გაჩუმება, ლოცვა და ღვთის შეწევნა და ხალხსაც ამას ვურჩევ. აი იგივე ხდება ხა სამებას წირვაზე ვიდექი გუშინ, ხო? ხალხი ლაპარაკობს, მოდიან ვიფიქრე, რომ აი ერთადერთი ახლა უნდა ვუყურო პატრიარქს. იქიდან მოდის საოცარი ძალა და ლოცვა. და აბსოლუტურად გავიწყდება არა თუ იქ რა ხდება და ხმაურია თუ არ არის ხმაური. საერთოდ გონია რომ ზეცაში ხარ რა. და ყველანაირი ტკივილი გავიწყე. ჩვენ უბრალოდ ღმერთმა მოგცა ასეთი ადამიანი რა. გამოვიყენოთ რა, მეტი არაფერი არ გვჭირდა. ისე საოცრებაა და ადამიანის გონება როგორ შეიძლება დაბნელდეს და დაიხშოს. თუ არ ხარ ბრმა და თუ არ ხარ რაღაც გონება შეზღუდული, ამ ადამიანის ცხოვრებას რო უყურებ და იმ საქმეებს რაც მან გააკეთა, დავიწყოთ ავტოკეფალით როდის? ტაძრების გახსნებით. მე მახსოვს ახლა თქვენ უფრო დედები გამახსოვრდება და ძველი მღვდელთა ვიხსენებდნენ, რომ უწმინდესი რო იცახთა რომ ტაძრები გაიხსნება, ისა ვიძახდით რომ ოცნებობს ალბათ ეს კაცი იმდენად დაუჯერებელი იყო მაშინაც კი. ამდენი წელია, ხო? როგორ შეიძლება თუ ღმერთს არ უნდა ეს ადამიანი? თუ ღმერთი არ მოქმედებს მისი ხელით, ის საქმეები ადამიანმა თავის ძალით შეასრულოს. ეს ხო გამორიცხული ამბავია. გამორიცხულია და სხვა შორის მარტო ის კი არა, ის საქმეები ხო საქმეებად რჩება და ის ხო იწერება. აი თვითონ უწმინდესთან ურთიერთობაში როცა ხარ, მე ვერ წარმოვიდგენე რომ ვერ იგრძნო ის უზარმაზარი მადლი. არა, ყველა გრძნობს. რაც ხო და ყველა გრძნობს. ირონიული არის ახალგაზრდები, რომლებსაც შეხება აღარ აქვთ ეკლესიას. და მე მგონია მათთვის არის გათვლილია სწორედ რომ აი ეს ახალგაზრდა ძალა როგორმე დააპირისპიროს. ეს ხალხია, იმიტომ რომ საწყლები რაღაც უთანასწორო ბრძოლაში აღმოჩნდნენ. შეხება, ვისაც შეხება ქონია უწმინდესთან, ან შეგნებულად უნდა გაიბოროტოს თავი და გაისასტიკოს გული და დაუპირისპირდეს მას, ან არა და ყველა გრძნობს ისინი და ესენი. უბრალოდ ამ ახალგაზრდებს აღარ აქვთ შეხება. ჩვენ ალბათ რაღაცა ხიდი უნდა მოვიფიქროთ იქ მათ როგორ გითხრათ, მათთან ურთიერთობა რომ დავამყაროთ. აი აქ ნამდვილად გვეშლება, კი არა, ეს დრო ისე სწრაფად შეიცვალა და მათი ცხოვრების წესი ისეთი სხვანაირი გახდა, რომ ჩვენ უბრალოდ ვერ მოვახერხეთ მათთან კავშირის და აი ეს ნაკლებანება მაქვს. კი, ნამდვილად. რაღაც გაწყდა მათთან კავშირი და ესენი მეცოდებიან, იმიტომ რომ გონია რომ მათთვის უფრო ადვილია დაიჯერონ რაც იქიდან მოდის. სამწუხაროდ ესეც ხდება დედამარია, იმიტომ რომ მე მიწევ შეხება და რა გავაკეთოთ, რომ იმათ გულამდე მივიდეთ როგორმე, იმიტომ რომ თან ახალგაზრდები არიან, ეს ტკივილი კი მიიყვანს ყველას ბოლოს ქრისტემდე და გააგებინებს, მაგრამ მათ ჯერ ეს ტკივილიც არ გამოუვლიათ და არც მინდა რომ დიდი ტკივილი გამოიარონ. თუმცა პატრიარქს ყავს ათასობით ნათლული ბავშვები. ხო, მაგრამ ნათლებს ასმეინები რომ ეს მდგომარეობაა. პატარა ბავშვისთვის ძნელია ამ ყველაფრის მონელება და სწორი არჩევნის გაკეთება. ჩვენ თაობაზე ყველამ პასუხი აგოს რა, იმიტომ რომ იმდენი მოგვეცა, რომ კეთილი ვინებოთ და გამსაზღვროთ რა უნდა ვაკეთოთ, მაგრამ ამ ბავშვებს რა უნდა გავუკეთოთ, არ ვიცი, ალბათ უნდა ვილოცოთ რა. დიახ, აი თქვენ არაერთხელ მოგიყოლიათ და სხვადასხვა ინტერვიუში გითქვამთ, რომ თქვენი ყოფნა ორივეს მოგმართათ დედებო ეკლესიაში, მონასტერში კონკრეტულად პატრიარქის პიროვნებას უკავშირდება და ჩვენ ვიცით, რომ პატრიარქი იყო ზუსტად ის ადამიანი, ვის ირგვლივად შემოიკრიბნენ ძალიან წარმატებული, განათლებული ახალგაზრდები იმ დროს 80-იან წლებში და შემდეგ ისინი გახდნენ ზოგი ეპისკოპოსია დღეს, ზოგი იღუმენია მონასტერის ბრდანდებით ჩვენთან სტუდიაში და სხვათა შორის დედა თეოდორა თქვენ ერთხელ ბრძანეთ ჩვენთან სტუდიაში რომ მე მჯერაო რომ პატრიარქს საუკეთესო ჯერ კიდევ წინა აქვსო. კი და ნამდვილად ეს მგონია ეხა ეს რაც ხდება. ეს არ შეიძლება რომ ესე დამთავრდეს, იცი არ შეიძლება რომ ეს აღდგომით არ დამთავრდეს, ჯვარცმით არ მთავრდება. აღდგომით დამთავრდება და აი დარწმუნებული ვარ
რომ ეხა იცით რაღაცნაირად როცა ეს ერესები თქვათ წამოიწევდნათ ხოლმე თავს ეს ცილის წამებები რაღაცა ეკლესიაში გამოჩნდებოდნენ ხოლმე ღვთისმეტყველები, ყველაზე დიდი ღვთისმეტყველები მაშინ იბადებოდნენ და ყველაზე დიდი აპოლოგეტები და ყველა მაინც თუნდაც ეხა ამან ესეც ამის საჭიროება წარმოქმნა რომ ვიღაცამ უნდა ეხა ჩვენ არა ვართ ღვთისმეტყველები და არ გამოვდგებით მაგაში, მაგრამ შეიძლება ვიღაცა ახალგაზრდა სასულიერო პირებში იგივე ეს ღვთისმეტყველები, აპოლოგეტები თქვათ წამოვა ეს თაობაც, იცი, რომელიც რაღაცა კიდე სხვა აი ეს გამოწვევას უპასუხებს, ესე მგონია აუცილებლად. უწმინდესი ეს არ არის, იცით, ერთი ამ ეპოქის ადამიანი, უწმინდესი რაღაცა ეს გლობალური ადამიანია და მარტო საქართველოსთვისაც არ არის. ეს არის საოცრება მართლა ეს ადამიანი, თავისი სიდიდით და სიწმინდით და ამას გრძნობენ კათოლიკები, მუსულმანები, ებრაელები ძალიან კარგად გრძნობენ, ბიბლიურ პატრიარქს ხედავენ მასში, მართლა აი წინასწარმეტყველს და ეს ჩვენ რა ვიცი, ჩვენ რა დაგვემართა თავს დავისხით ლაფი რა, ჩვენ ნამდვილად. აი ეს რომ დაეშვა უბრალოდ ქართულმა ხალხმა ეს რომ ამის უფლება მისცა ვიღაცას, რომ ეს გაიმეოროს და კიდე ტელევიზიიდან არ ჩამოდის ეს კაცი. ამ ჟურნალისტებს რაღა გონება დაუბნელდათ, ვერ გავიგე, რატო იწვავენ ეს? ეს ამძაფრებს და აპარებს იმას, რომ ეს არის მიზანმიმართული ამბავი რა. იმიტომ რომ უყურონ ხალხმა და რაღაც სენსაცია მიიღო. რეიტინგი. ხო და აი ძალიან მეწოდებიან. მე მგონი ყველაზე დიდი დარტყმის ქვეშ ახლა ჟურნალისტები არიან და ღმერთმა ქნას რომ გააკეთონ არჩ ისინი სხვა ადამიანები არიან. ხო ცუდი არ უნდათ. ახლა მართლა ის ხალხი რომელიც იძახდა ჯვარსაცვი ცუდი ხალხი, ცუდები კი არ იყვნენ, ჩვეულებრივი ხალხი იყო რა. ეგ არის ყველაზე საშიში. კი, ნამდვილად. და კიდევ ერთხელ მინდა აი ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე სასულიერო პირებს ჩვენ ვინც მოდის ამ თემაზე ბუნებრივია საუბრობთ ეს პერიოდი, მაგრამ ყოველთვის რაღაცა გამოსავალი არ ვიცი რამდენად დავართო, რაღაც რჩევა, მითითება, აი თქვენ ახალგაზრდობაში სწორად აღნიშნეთ დედა მარია, იმიტომ რომ მართლა არის ახალგაზრდობაში ეს პრობლემა, იმიტომ რომ ძალიან კარგად მუშაობენ. აი პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან კარგად მუშაობენ. რა გავაკეთოთ არ ვიცი. ხო, აი მართლა არ ვიცი. რა რჩევა საზოგადოებაში ხა გვიწევს შეხება მრევლთან თქვენთანაც ტაძრებში ჩვენც რო ყოფილვართ, ხო, რომ ხალხი ცოტა დაბნეულია. კი ბატონო, ბევრი ვერ დააფკოლეს, იმიტომ რომ იმით რომ ისევ სამღდელოება გამოდის და სხვა რაღაც ცუდ რაღაცებს განსხვავებული აზრებია. მათ შორის მე უფე პეტრე იძახის, რომ ბევრი ჩემაზე არასახელეს, მაგრამ იძახის ბევრი მისი უღმენია ეს ელაპარაკობს. საერთოდ მონაზონის სახე დაკარგა ალბათ ამ ხალხმა როგორია. ხო და ეს არ უნდა ლაპარაკობდეს მონაზონი. კი ბატონო, და აი და ხალხი გაურკვევლობა არის ტაძრებში. ხა მოდის კიდე რაღაცა ის ხა ეს ჩამოვიდა წეღანას აღნიშნე ადამიანი, რომელიც არ არის საქართველოს ეკლესიის წევრი, მამა გიორგი არ ვიცი რა გვარია, რომელიც რატომღაც ეხლა გაახსენდა რომ თურმე 30 წლის წინ და 40 წლის წინ რაღაცები ხდებოდა ეკლესიაში და ეხლა მოუნდა რომ გამოვიდეს ესე იგი მამხილებელი და მიდის მღვდლებზე და რასაც კონკრეტიკა რაღაც იტყვიან და აგდები წევრ დაიბნა ხალხი. რა უნდა ვქნათ? როგორ ჭორებლებითა და ღმერთითა, ხოლო ჩვენ სახელითა ღმრთისა ჩვენისათა და აი ეს არის რა, იცით რა მე მაინც რა ვიცი მორწმუნე ადამიანი უნდა ვარ, წამს რომ ლოცვას შეუძლია, ღმერთს შეუძლია ეს ყველაფერი აჩვენოს, აი ღმერთი ხო რაღაცნაირად ითხოვს მე მგონი ჩვენგან ქმედებას, თორე ღანა ღმერთს არ შეუძლია ეს ერთ წამში ჩაშალოს ყველაფერი. აი რა ქმედებას და ჩვენგან ლოცვას. მე მაგალითად მგონია რომ ჩვენ მაინც მონაზვნებმა ყველაზე პირველი რაც უნდა გავაკეთოთ ეს არის ლოცვა გავაძლიერო და დედებსაც ვეუბნები რომ ეს განსაცდელი ახლა იმას ნიშნავს რომ ჩვენ არაფრით არ უნდა გადავიტანოთ, ყურა ჩვენ უნდა ვილოცოთ. ჩვენი საქმე ეს არის. ცოტა ერის გამოსაფხიზებლად ხო არ ხდება ეს დედა. შეიძლება, იცით, ჩვენ უნდა მეტად ვილოცოთ. ეთყობა ნელთვილები ვარ. ფიქრონ მე მაგას ცოტა ტვინი რომ გაანძრიონ ყველამ ჩვენ რა მე პირადად აი ეს პოზიცია აი იცით რა პოზიციაში ვგრძნობ ჩემ თავს რომ მართლა მაცხოვარმა უთხრა მოწაფეებს იღვიძებდით ჩემთან ერთად და ვერ იღვიძეს რა აი სულ ეს ვგრძნობ ამ უძლურებას რომ აი ამ ტკივილში ყოფნა სადაც ახლა არის უწმინდესი ისეთი გაუსაძლისია რომ სულ მინდა რომ სადღაც გავძვრე და ცოტა ხანი დავივიწყო ეს ამბავი თუმცა დედა თეოდორას მინდა ვკითხო დედამ ძალიან თქვენს როგორც ვიცი იყავს შეხვდით უწმინდეს რაღაც თანაგზრ მოგნოთ გამოგხოდა მე ძალიან ბევრი ადამიანი სინოდის მე იცით როგორი ადამიანები რომელიც არ არიან ეკლესიურები ხელოვნების სფეროდან მირეკამენ რომ რა ვქნათ რით გამოვხატოთ ერთმად ამერიკა
სახიობა და მინდა რომ მოვიდე ფეხები დაუკოცნო პატრიარქს, რომელიც არ არის ეკლესიური. და თქვას ეს. ხო, არა, იძახიან ისინი. და ყველა კითხულობს როგორ არის პირველი მეკითხებიან რომ ასე თუ ისე იციან რომ შეიძლება რაღაც ჩეხი მაგ როგორ არის პატრიარქი მეკითხებიან. აი თქვენ ქონათ გუშინ შეხვდით როგორ არის? თან მე ერთი რაღაც გავიგე რომ უწმინდესი ას დღეებში ყოველას როგორია უთანაგდეს პირიქით ამ თემაზე არ უნდა საუბარი რომ აღარ უნდა გაამახვილოს ყურადღება. ისეც მისი სიძლიერე რომ შეშინებულად საფრთხელი კი არა რომ აი ეს რამ ექნეს. პირიქით ამაზე მაღლა დგება. აი თქვენ მაყურებელს მოვყევით როგორ არის პატრიარქი. და კი, ნამდვილად ესეთ მინდა ამაზე რატო ეხა 97-ში ესე იგი მოხდა, ნუ თქვენ იცით ხო ეს 97-ში საკმაოდ სერიოზული ძალიან ძიმე რაღაცა მოხდა, ეკლესიას განუდგა რაღაცა სასულიერო პირები, რომლებიც ჩვენ ძალიან ახლობლივ. მაშინ თან ეკლესია ესეთი ცოტანი ვიყავით, ყველასთვის ერთი ოჯახი ვიყავით და ნუ აი როგორ გითხრათ ეს ისეთი დარტყმა იყო. მე მახსოვს რომ მე ისე განვიცდიდი მაშინ, აი ისე განვიცდიდი რომ მართლა ძალიან ფოთავდი რა და მივედი უწმინდესთან. და რაღაცნაირად ისე დამამშვიდა უწმინდესმა მაშინ, იცით, ისეთი რაღაცა მითხრა, ეხა არ მინდა თქვა, იმიტომ რომ რაღაც ცოტა ისეთი რამე თქვა რა, როგორ ხედავს ამას ყველაფერს და როგორ ხილვა ქონდა უწმინდეს, ხილვა ქონდა და ეს ხილვა მომიყვა და ისე მშვიდად იყო თვითონ იცით და მეც ისე რაღაცა დავწყმარდი, დამშვიდე. ზუსტად ეგრე იყო გუშინაც. მე რაღაცნაირად თავი ვერ შევიკავე და რაღაც ცოტა ემოციურად მომივიდა, რაღაც უწმინდეს გამოვხატე რაღაც ცოტა ემოციურად და უწმინდეს რაღაცნაირად ისე გამიღიმა თბილად და ისე დამაწყნარა, ისე დამამშვიდა და მე მგონია რომ უწმინდესი მართლა აი დედა მარიამმა ძალიან კარგად თქვა რომ ესე იგი მართლა უფალია მასთან რა და ეს მადლის სული გრძნობა და აი უწმინდესი გვასწავლის ამ სიმდაბლეს მართლა ეშმაკი ვერ უძლებს ძალიან მართლა სწორი იყო რა რაღაც აი რო არ ელოდები რაღაცა აი ესეთ რამეს ისეთ რაღაცას იზამს ხოლმე უწმინდესი ეშმაკი უკვე დამარცხდა იმიტომ რომ ვერაფერი ვერ დააკლო უწმინდეს გუში როგორ რაღაცა თქვა კიდე რომ ესეთი რაღაცა თქვა რომ მე ავალთვის ვიციო და გრძნობ რომ ტკივილის მერე მოდის ღმერთი მაძლევს სიხარულს და დასვენებას. აი ეს დასვენება ძალიან მეტკინა, როგორ გითხრათ, იმიტომ რომ მივხვდი რომ ძალიან დავღალეთ უწმინდესი. მაგრამ ამას ყოფერს მაძლევსო და აი ძალიან დიდი სარწმუნოება და დიდი იმედი აქვს ამ ადამიანს, რომელსაც ვერაფერი ვერ შეარყავს. უბრალოდ ჩვენ უნდა მართლა მისი ძალით გავუძლოთ ამდენ სიბინძურეს, არ ვიცი. თვითონ ბრძანებ ხშირად, რომ თელი ჩემი ცხოვრება ეს ღმერთს უკიდია ჩემი ხელი და ბავშვით უდაბნოში დავყავა რომ ამას ახსენებს და სინამდვილეში მისი დამსახურება ალბათ რომ უდაბნოდანაც გაიყვანს სახმულ მიწაზე. კი. ოღონდ რაც ვიძახი, ღმერთი ხო ყველა უყვარს ღმერთს. ხო, რა თქმა უნდა. და ყველას ხელი უკიდია, მაგრამ ეს არის თვითონ ადამიანის, რამდენად ადამიანის გული გაიხსნება ღვთის მიმართ, რომ აი ეს სიყვარული და ბოლომდე გაითავისოს. რამდენად შენს გინდა რომ ღმერთზე ხელი გეკიდოს. აი უწმინდესმა ეს ბოლომდე გაითავისა და აი ეს რაღაცა არა აღუდგე წინ ბოროტსა თუ როგორ ითქმება არ ვიცი. ანუ მოდის ბოროტი და შენ წინააღმდეგობას არ უწევ და სიყვარულით პასუხობ და ეს ბოროტება ქრება. ამას აკეთებს უწმინდესი, ოღონდ ეს ძალიან ძნელია მართლა. მაგრამ ერთი ადამიანიც რო აკეთებს, მე მგონი ეს ჩვენ ქვეყანას ეყოფა და მე მგონი მსოფლიოსაც ეყოფა. ანუ მე რეალურად გუშინდელი შეხვედრის მერე მაქვს გამარჯვების შეგრძნება, რაც არ უნდა ილაპარაკონ ამ ტელევიზიებმა. უბრალოდ მე ვურჩევ იმ ხალხს, რომ იმათაც მიიღონ ეს სიხარული და ნუ დადგებიან ჯოჯოხეთში ნუ აღმოჩნდებიან ამ ქვეყანაშივე რა, არავის არ უსურვებ მარადიულ ჯოჯოხეთს, მაგრამ თავისთვის ჯოჯოხეთურ მდგომარეობაში ნუ აღმოჩნდებიან. არჩევანი გააკეთონ რა. ეს მინდა თქვა უწმინდესმა, ეს შეიძლება არ არის საეთეროც, მაგრამ მე მაინც უნდა ვთქვა, იმიტომ რომ არ შემიძლია ეს რა ვთქვა. ეს უწმინდესმა რამდენჯერმე აქვს და გუშინაც ეს თქვა. ეგ როცა უწმინდესი იყო ახალგაზრდა, მას აი ჩაესმა ხმა, როგორც სამუელ წინასწარმეტყველს თუ გახსოვთ, აი ჩაესმა ხმა, ისეთ იმდენად ცხადი იყო ეს ხმა, რომ რაღაც ეგ საცხოვრებელი იყო და ფიქრობდა რომ ვიღაცა დამელაპარაკა. რუსეთში სწავლის დროს ხდება. ხო, დიახ. გუშინ გაიხსენა. და გუშინ გაიხსენა, ეს ჩაესმა ხმა, რომ ირაკლი შენ მოგეცემა ის, რაც არავისთვის ჯერ არ მიცემულა რა. ღმერთი შენ ისეთ რამეს მოგცემს, რაც არავისთვის ჯერ არ მიუწია და მე ისე ვხედავ ამას, რომ რაღაცა უწმინდესი მართლა
რაღაცა ისეთი პიროვნებაა ბიბლიური რა. ჩვენ კიდე ალბათ ბოლომდე კი გვიყვარს უწმინდესი და მაგრამ ალბათ ბოლომდე არ ვიცით ვინ არის ის რა. აი ეს ჯვარცმა, ეს ჯვარცმა ეს კიდევ ერთხელ ამტკიცებს მის რაღაცა სიდიდეს და მნიშვნელობას და ამ ჯვარცმის დროს როგორ იქცევა პატრიარქი, აი როგორ იქცევა ისევ რომ აი არ თქვა ცოდოაო ესე თქვა. მის ქადაგებაში იყო ყველაფერზე პასუხი. ყველაფერი თქვა გუსლის ქადაგებაში. და როგორი სიყვარულით თქვა. პირველ ქადაგებაში როცა ელოდებოდა ხალხი აი კვირას, ელოდებოდა გამოვიდა და რა თქვა, აი სადადგა. გაუქმებთ ეკლესია და სახლის ქვეყანას. ის კი არა რომ დაუშვათ ეხლა აი რაღაც მადლობა გადაუხადა ხალხს თავისთავად, კონკრეტიკა არაფერი, გაცილებით მაგრამ ჩვენ სწორი ბრძანეთ დედა თეოდორა ყველას მართლა იმ ხელას სიწმინდის ადამიანი გვავიწყდება რომ ჩვეულებრივი ადამიანი, მასაც ჩვეულებრივად შეიძლება ეტკინოს, ეწყინოს, ატკიოს, ჩვეულებრივი ადამიანი. მაცხოვარს ტკიოდა ჯვარზე, ღმერთი იყო, მაგრამ ტკიოდა ხო? ადამიანურად, აი ეს გვავიწყდება, ხოთა შორის ერთსაც იხსენებენ ხოლმე პატრიარქის ნათქვამი აქვს რომ ეს მეორის მოსდ ნიშია თქვენ კარგად იცით ყაზბეგში, სადაც ეს რაღაც ხიალოსავით იყო და ამას როცა ყვება უწმინდეს რომ რაღაცა შეშფოთებულია თითქოს რაღაც შეწუნებული რომ ესე მაცხოვარი მომიხმოვდა მით რა რომ შეუნა მოიყვანო ერთ ჩემამდე ვინც არ დაგიჯერებ დაწვიო და ამას რაღაც შეშფოთებული ძეხის და მე სუიძეხის რომ ეს ვცდილებ რომ აი რაღაცა არავინ არ დავსაჯო იმიტომ რომ ვიცი რა მოელის აი მეუფე პეტრის შემთხვევას კონკრეტულად ვიცით რომ ბეოლოგ მღვდელმთავარმა მოითხოვა განკვეთა პატრიარქმა მაინც არ კიდე რაღაც შანსებს აძლევს და გუშინ თავად თქვა მეუფე პეტრე რაც იყო ჩემთვის გამოვაგნებელი მეუფე გრიგოლი გამოვაგზავნა და დააბარავ რომ ძალიან მიყვარხარო პატრიარქმა მითხრა იქნება რაღაც მოხვიდეო გონზეო მაგრამ ნუ სამწუხაროდ საფრთხეს ის რა ქვია იცით აი უკან მობრუნება მე ხა ისე 97 წლის სამრები მახსენდება და უკან აი ესეთ რაღაცაზე რომ მიდიხარ მე უკან ნაბიჯის გადმოდგმას ძალიან დიდი მამაცობა უნდა ძალიან დიდი და ძალიან დიდი სიმდაბლე და სხვათა შორის იქ აი ლიდერი ვინც იყო იმას ეყო ეს მის ვაჟკაცი ადამიანი იყო მამაცი ადამიანი იყო და ეყო ეს მამაცობას და ვაჟკაცობას რომ გადმოდგა უკან ნაბიჯი და სამწუხაროდ ვინც გაყვა მას ის იმათმა ვერ შეძლეს იგივე და არ ვიცი რატო არ არის იოლი მობრუნება რომც შეიძლება რაღაცა მიხვდე რომც ის აი რაღაცა სამპარტავნება არ აძლევს ადამიანს ხო სიმდაბლე საკმარისი სიმდაბლე და მამაცობა ხო აბრმავებს თან ეგეთი რაღაცა რა უბრალოდ ბრმავდების ხო არ რეალობაში გადადიხარ ეხა იმ ადამიანს გონია რომ სიმართლისთვის იბრძვის აი თქვენ და პარალელი გავლეთ დავით მეფსალმონისა და აბესალომის მაგალითზე და დავით მეფსალმონიც არ სჯიდა ხო მიშვილს და ბოლომდე ელოდა იქნებ ღმერთიც ეგრე გვექცევა ჩვენ ყველას ბოლო კითხვა გმენ დაგისვათ ორივეს და ამით შევაჯამოთ და თუ რამექს რომ დაამატეთ აი მე მამა მოძღვარი ყავდა დღეს დილის პირველი სტუმარი და მასაც ვკითხე თქვენ ბრძანეთ რომ ამ ადამიანს გონია რომ სიძვის სიმართლისთვის და გონია რომ თავია გადადებული მაგრამ როცა ხედავ აი ეკლესიური კუთხით განვიხილოთ თუ სასწორლებელ პირზე გვაქვს საუბარი როცა ხედავ რომ შენ ერთი მხრივ შენ გონია მართალს აკეთებ მაგრამ ამას ამდენი შფოთი დაძაბულობა რაღაცა განხეთქილება მოყვება რამდენად შეიძლება ეს იყოს ღვთისთვის სათმო რომ ღვთის სახელი აბკოლებ ხალხს ну ყველაზე ესეთი უმძიმესი მდგომარეობაა ჩვენ ვიცით სულიერი მდგომარეობა რასაც ქვია ხიბლი ხო ხიბლი ეს არის ძალიან ცოდვებიდან ადამიანები ამოდიან ახსარებით ზიარებით და ეპიტიმიით რაღაცით მაგრამ აი ხიბლიდან გამოსვლა მართლა ძალიან რთულია და ეს ხიბლი ისეთი რამე კი არ არის რაღაცა უცხო ეს არის ძალიან ჩვენ ყველანი ცოტა ხანდახან ხიბლში ვართ ხოლმე და უბრალოდ ამ ხიბლის რაღაცა ეს არის დაავადება რომელიც რაღაცა ისეთი არსებობს რა ქვია სტადიები ასე ვთქვა და არის ისეთი ხიბლი როცა ადამიანს საერთოდ გონია რომ ის არის ერთადერთი მართალი ამ ქვეყანაზე და მე ვიცი ადამიანები რომ იძახიან რომ აი მარტო მე ვიცი სიმართლე და ყველა დანარჩენი ცდება მარტო ერთი მე ვარ მართალი და მსოფლიოში ყველა ცდება და ეს არ ვიცი ეგ მართლა ღვთის ძალიან დიდი წყალობა უნდა დაეშვეს ადამიანზე რომ გამოვიდეს ამ მდგომარეობიდან დედა მარიამ თქვენ რას დაამატებთ და ხო მე რა მინდოდა მე თქვა იცით რომ ხო რა ვიცი მოწმინდესი ლოცულობს ამ ადამიანზე და ჯერ კიდევ არის მისთვის დრო რომ შეინანოს და ღვთის მოწყალება ძალიან დიდია იმიტომ იცით რა გითხრათ არ ვიცი
დამეკარგა ფიქრი და ასე. კარგი, დიდი მადლობა. დიდი მადლობა, დედო, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმრებით, ასე საინტერესოდ ისაუბრეთ. ის 8 წელი ბუნებრივია, რომელსაც თქვენ ეწევით მონასტრებში. აი, დიდი მადლის გაგრძელება არის, რაც უფლისგან პატრიარქზე გადმოვიდა და მთელს ქვეყანაზე ვრცელდება. შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რომ ჩვენი სტუდიის სტუმრები იყვნენ ბოდბის წმინდა ნინოს სახელობის დედათა მონასტრის წინამძღვარი იღუმენია თეოდორა მახვილაძე და თბილისის მაცხოვრის ფერისცვალების დედათა მონასტრის წინამძღვარი მარიამი მიქელაძე. დიდი მადლობა დედებს. კინოსახლში კი ფილმის პრემიერა გაიმართა სახლ ნინოწმინდაში, ასე ქვია სურათს, რომელიც ახალქალაქისა და კუმურდოსა და კარის ეპარქიაში ბავშვთა სახლის ცხოვრებაზე მოგვითხრობს და ამ ბავშვთა სახლს ხელმძღვანელობს ხალთელი მთავარეპისკოპოსი მეუფე სპირიდონი აბულაძე. ფილმის რეჟისორი ახლა ჩვენი არქივის მთავარი რეჟისორი ლევან კიქავა, დედაწული თავად ელისაბედაც მიუძღვის და ვნახოთ ძალიან საინტერესო სიუჟეტი ამ ფილმის და პრემიერის შესახებ. დოკუმენტური ფილმი სახლი ნინოწმინდაში ახალქალაქის კუმურდოსა და კარის ეპარქიაში არსებულ ობოლ და მზრუნველობა მოკლებულ ბავშვთა სახლის ცხოვრებაზე მოგვითხრობს. სურათი პანსიონატის სხვადასხვა თაობის აღსაზრდელთა მოგონებებსა და დღევანდელობას აერთიანებს. ფილმის ჩვენებას კინოსახლმა უმასპინძლა. საღამოს ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტი დანიელი, სხალთის მთავარეპისკოპოსი სპირიდონი, სხვა სასულიერო პირები, ხელოვნებისა და სამეცნიერო წრეების წარმომადგენლები, ბავშვთა სახლის აღსაზრდელები და სხვა მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. ფილმის დასრულების შემდეგ მღვდელმთავრებმა შეკრებილები დაალოცეს და მათ სიტყვით მიმართეს. სხალთის მთავარეპისკოპოსმა სპირიდონმა ის პერიოდიც გაიხსენა, როდესაც საქართველოს ეკლესიის მწყემსთავრის ლოცვა კურთხევით ბავშვთა სახლი გაიხსნა. ჩვენ ნახეთ, ეს არ არის მხოლოდ ის კეთილი საქმე, რასაც სიკეთე ქვია. ეს არის ხილულად სიცოცხლე, ღვთაებრივი სიცოცხლის გამოვლინება. ეს ხო ის ოჯახებია, ეს ბავშვებია, რომელთა ძალიან მძიმე ხვედრი შეხვდათ და აღმოჩნდნენ ესე იგი რაღაცა საოცარ სამყაროში, პირდაპირ სასუფეველში, იმიტომ რომ მაცხოვარი ბრძანებს, რომ სასუფეველი თქვენ შორის არის. როგორი გულწრფელი იყო ყველაფერი, აბსოლუტურად. და შეიძლება ეს გაკეთდეს ღვთის მადლის გარეშე, აი რაც ხდება იქაც იყო მოთხრობილი. თვითონ გადაღებულიც ასევე არაჩვეულებრივად რაღაცა ესეთი დიდი სიყვარულით, მაგრამ აი მე იმის თქმა მინდა, რომ სახარებაში წერია, თვალი ქონდეთ და ვერ ახედავდეთო, ყური ქონდეთ და არ აგესმოდეთო და აი ეს არის ტრაგედია, როცა ადამიანი ვერ ხედავს ღვთის წყალობას და რაღაცნაირად იტანჯება და აი მე მინდა შევთხოვო უფალს, რომ ყველა ადამიანს თვალი აუხილოს და დაანახოს ის სიკეთე, რომელიც ტრიალებს ჩვენს ერში, განსაკუთრებით ნამდვილად მეუფე სპირიდონის პიროვნება რაღაც ესეთი ნამდვილად ძალიან უნიკალური თავისებური რაღაც გზა ადგილი აქვს მას ჩვენს ეკლესიაში განსაკუთრებული. ბევრს შრომობს სულიერად, ფიზიკურად, ბევრს იღწვის და ღმერთმა მიცა ეს საოცარი უნარი ადამიანების სიყვარულის და თავარი სიყვარულია და სიყვარული გაკეთებინებს ყველაფერს. მაგრამ მე მაინც ვიტყვი ამას, რომ არა პატრიარქის დიდი ძალა, დიდი ლოცვა ჩვენ ვერ გადავლახავთ იმ წინააღმდეგობებს, რომელიც ჩვენ გადავლახეთ. რაც ნახეთ, ეს არის ერთი ფრაგმენტი საქართველოს პატრიარქის კათოლიკური ღვაწლის და ჩვენ დედა ეკლესიის საპატრიარქოს კათოლიკური ღვაწლის ასეთი ბავშვთა სახლი. შეიძლება ეს კიდევ უკეთეს ნათურში არსებობს, კიდევ სხვაგანაც არსებობს საქართველოში პატრიარქის პატრონაჟის ქვეშ. პატრიარქის ლოცვა კურთხევით პატრიარქმა თხოვა ბატონ ვაჟალურ კიფანიძეს მე და მას ხალხობა გადავახადო ჯემალ გორგოძეს კიდე მაშინ გამგებლები ჯემალი და გამოგწეს ორი საბავშვო ნახე. მე გამოგწეს მესამე. ხო და ის პერიოდი იყო რომ ერთი პური ღირდა მილიონი კუპონი. რა უნდა გვექნება ახლა? უცებ რომ გაიხსნეს ბაღები, სულაგეთილი იყო ყველაფერი. უცებ მოვიდა 400-500 ბავშვი მე. ეს ბავშვები რომ შემოვიდნენ ამ ბავშვი ახლა რომ შევხედე ამდენ მეთქი რა ვაჭამო ამათ. მეთქი მე არ შემჭამა და ბავშვი გავიგეთ უწმინდეს უთხარი თქვენ უწმინდესობა მიშვენეთ რა ვქნა მიგეშინია ყველაფერი იქნება უწმინდესმა დავლოცა და მაგის შემდეგ მე თვითონ პატრიარქი ვეხმარებოდა ძალიან ფინანსურად და ესე რომ გადაგსახავდა ჟვაც პატრიარქი ვიღაცა მოიყვანა მაგალითად გავსების პროდუქტები და ესე გადიოდა დრო
დაწესებულების ისტორია, რომელშიც არაერთი ბავშვი აღიზარდა 1997 წლიდან იწყება. მაშინ, როდესაც უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორის ლოცვა-კურთხევითა და სხალთელი მთავარეპისკოპოსის სპირიდონ აბულაძის ძალისხმევით ზესტაფონში წმინდა ბარბარეს სახელობის ობოლ და მზრუნველობა მოკლებული ბავშვთა სახლი გაიხსნა. ქვეყანაში არსებული მძიმე ეკონომიკური მდგომარეობისა და სოციალური პრობლემების ფონზე მაშინ პანსიონატი იყო ადგილი, სადაც უამრავი მიუსაფარი ბავშვი სულიერ და ფიზიკურ საზრდოს იღებდა. 2004 წელს ჯავახეთში, კერძოდ ნინოწმინდაში, საქართველოს ეკლესიის მწყემსთავრის ლოცვა-კურთხევით პარალელურად შეიქმნა ბავშვთა სახლი, რომელსაც შემდეგ სრულად შეუერთდა ზესტაფონის ბავშვთა სახლის აღსაზრდელები და ნინოწმინდაში არსებულმა პანსიონატმა დამოუკიდებლად დაიწყო ფუნქციონირება. ერთი რომ ფილმი ლამაზად იყო წარმოდგენილი, თავისთავად ეს ძალიან მისასალმებელია, მეორე კი არის მთავარი საქმე. იმიტომ რომ ფილმს ვერ გადაიღებ თუ საქმე არ იქნა. და ეს საქმე იქმნებოდა ზუსტად მაშინ, როდესაც ყველაზე რთული პერიოდი იყო ეკლესიისთვის. მე პირადად, როგორც სასულიერო პირი, ძალიან დაიმედებული ვარ დღევანდელი მეუფის მიერ გაკეთებული იმ საქმეებით, ვინაიდან ჩემთვის ეს ძალიან დიდი სტიმულია. რაც არ უნდა უჭირდეს ეკლესიას ესე ბჭყალებში, ყოველთვის შეიძლება დაიწყო საქმიდან. ამ საქმეს ღვთის რწმენით ყოველთვის ღმერთი ავსებს და შედეგად აქცევს. მსგავსი ბაღები, მსგავსი სკოლები ძალიან ბევრი აქვს საპატრიარქოს. ეს ბავშვები საუბრობდნენ იმაზე, რომ არა საპატრიარქო, რა დღეში იქნებოდნენ ეს ადამიანები, რა ამდიმ მდგომარეობაში იქნებოდა, როგორ გადაარჩინა ეკლესიამ ეს ადამიანები. წარმოიდგინეთ, პატრიარქი არის 42 წელი მოღვაწეობს ის ჩვენ ეკლესიის მეთაურად. ამ ადამიანის დროს ძალიან ბევრი სიკეთე მოხდა ჩვენს ეკლესიაში. უამრავი სიკეთე ადამიანები შემოbrunდნენ ღვთისაკენ ამ ადამიანის პატრიარქობის დროს. ფილმი რეჟისორმა ლევან ქიქავამ გადაიღო. იდეა ოთარ აბულაძეს ეკუთვნის, პროდიუსერი კი ტელეწამყვანი ელისაბედ აბულაძეა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ფილმის რეჟისორს, ფილმის სცენარის ავტორს კაბოტონ ელისაბედს. მართლა შტაბის დილევების ქვეშ არის მთელი დარბაზი, ყველა ვინც ნახა დადებითად შეაფასა და ეს არის უბრალოდ პატარა ფრაგმენტი იმ დიდი საქმეებისა, რაცაც საქართველოს საპატრიარქო მთელი წლის განმავლობაში წმინდესი და უნეტარესის ილია მეორის მეთაურობით ახორციელებს და მე მოხარული ვარ, რომ ჩემი პატარა წვლილი, ასე ვთქვათ, შევიტანია ყველაფერში. მადლობა მინდა უთხრა მე პირველ რიგში უწმინდესა და უნეტარეს მეუფე სპირიდონს, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა აღზრდელებს, რომლებიც ამ ბავშვებს ასე როგორც ხელის გულზე ატარებენ და ელოლიავებიან და ძალიან უყვართ. და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ამ აღსაზრდელებს, ბავშვებს. მათ ვინც უკვე დაამთავრეს და თავის გზა ნახეს და უკვე კარგ გზაზე დგანა, სწორ გზაზე დგანა. იმ ბავშვებს, რომლებიც ჯერ კიდევ იქ არიან, აღსაზრდელები არიან. მადლობა მინდა იმათ უთხრა აი გულწრფელი მადლიერებისთვის, რაც გამოხატეს ფილმის დროს, ფილმის გადაღების დროს, რაც გამოხატეს. დაახლოებით 1 წლის განმავლობაში მუშაობდით ფილმზე. მე მინდა ვთქვა, რომ ფილმის რეჟისორი არის ლევან ქიქავა და მას ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო გაწეული სამუშაოსთვის. ნამდვილად ის დრამატურგიული ხაზი, რაც არის ფილმში განვითარებული, არის ლევანის დამსახურება და ასევე ოპერატორებს ალექსანდრე მეტრეველს, თემურ სულობერიძეს დიდ მადლობას გადავუხდი, ფილმის იდეის ავტორს ოთარ აბულაძეს და ასევე იმ ბავშვებს და პედაგოგებს, რომლებიც არიან მთავარი გმირები ამ ფილმის. თეატრმცოდნე ნიკოლოზ წულუკიძე ერთ-ერთი მათგანია, ვინც ხელოვნების სფეროს წარმომადგენლებთან ერთად 2018 წელს ბავშვთა სახლს სტუმრობდა და აღსაზრდელებსაც პირადად შეხვდა. დღეს კი პანსიონატში მიღებულ შთაბეჭდილებებს გვიზიარებს. ძალიან იმოქმედა ჩემზე ამ ფილმის ნახვა, იმიტომ რომ განმეახლდა ის განცდა, რაც მე ვიხილე ნინოწმინდაში. ჩვენ ხშირ შემთხვევაში ჩვენ საზოგადოება სოციალური პირობებიდან გამომდინარე ვერ აძლევს განათლებას, ცოდნას, იმ პირობებს ვერ უქმნის ახალგაზრდებს, ბავშვებს, რაც აქვთ ნინოწმინდაში და ეს ისეთი სიმბოლური იყო, წარმოიდგინეთ, ყველა ღობის ბოძზე იყო წეროების ბუდეები. აი წეროების მოყვანილ ბავშვებს მეუფე სპირიდონი უწმინდესის ლოცვა-კურთხევით ესეთ სითბოს აძლევს, უნაწილებს ყველას და მე აი განსაკუთრებულად სიამაყით აღვევსე, რომ ნახე ადგილი, სადაც გულწრფელი სიყვარულით, გულწრფელი კეთილგანწყობით უვლიან ბავშვებს.
ღონისძიების დასასრულს დამსწრე საზოგადოებას შესაძლებლობა ჰქონდა ფილმი შეეფასებინა და საკუთარი შთაბეჭდილებები ავტორებისთვის გაეზიარებინა. თქო მართლაც საოცარი სიუჟეტი იყო, ელინე შენ ერთ-ერთი იდეის ავტორი ხარ, მადლობა მე უფროს პირველ რიგში ბუნებრივი ლეონს და მე ვფიქრობ, რომ ვისაც არ აქვს ეს სახელი ანახი და არ იცოდა ამ სახელის შესახებ, ამ სიუჟეტმა დაინტერესა და ბევრი ჩავოდა. მათ შორის კალბოტონი მარიკო, რომელსაც ახლა წავედგენ, დამყოფია. დამყოფი არის და ძალიან დაგვეხმარა გადაღებების პროცესში. მაყურებელს მინდა ვუთხრა, რომ 22 ნოემბერს დიდ საკონცერტო დარბაზში გაიმართება კომპოზიტორ მარიკო კვალიაშვილის შემოქმედებითი საღამო და სწორედ აი ამ კონცერტის შესახებ უნდა ვისაუბროთ დღეს ჩვენი სტუმრები არიან თავად კომპოზიტორი კალბოტონი მარიკო კვალიაშვილი და კონცერტის კურატორი ხელოვნება ცოდნე ნატო ფიცხალავა. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობისა კალბოტონი მარიკა მობრძანებისთვის ვიდრე კონცერტზე დავიწყებდით საუბარს თქვენ მამამდე დედებს უსმენთ და ჩვენი ეს პერიოდი ბოლო პერიოდში ბუნებრივია ეთმობა ამ ძიმე მოვლენებს რაც ხდება საქართველოს ეკლესიის ისტორიაში თანამედროვე ისტორიაში და მართლა ახლა ვსაუბრობთ რომ მე მგონი ის დროა რომ ყველამ თავის პოზიცია უნდა დააფიქსიროს და რაღაც ირკვევა ვინსაით დგას თქვენ საინტერესოა თქვენი როგორც ხელოვანის როგორც მოქალაქის როგორც ეკლესიის ბრეულის წევრის დამოკიდებულება ჩვენი პატრიარქისადმი და ამ მოვლენებისადმი მადლობას გიძღვნით მოწვევისთვის და ბედნიერი ვარ მე პირადად რომ ყავს ასეთი პატრიარქი. დღეს თუ ჩვენი ქვეყანა ფეხზე დგას, ჩვენი პატრიარქის დიდი დამსახურება, ამის დანახვა ყველას უნდა შეეძლოს. ამ ამაგის დაფასება ყველას უნდა შეეძლოს და მე ძალიან მტკივა გული, ვინც ამას ვერ ხედავს, ვინც ეს ვერ დაინახა, რაც ხდებოდა წლების განმავლობაში. ალბათ მოვა დრო მიხვდებიან, ფიქრობ ასე, ღმერთი დაეხმარებათ ამაში. მიხვდებიან და თავისივე შეცდომას ვფიქრობ თვითონე გამოასწორებენ. ჩვენ რა თქმა უნდა, ვისაც ასე გვწამს და გვიყვარს, პირადად მე და არა მარტო მე, მთელი საქართველო ლოცულობთ, მე ვლოცულობ მის ჯანმრთელობისთვის, მის კარგად ყოფნისთვის, იმიტომ რომ მისი ხელი, მისი ლოცვა საქართველოს სჭირდება. მიუხედავად ბევრი ავადმყოფობისა, მიუხედავად იმ მდგომარეობისა წაღანი თქვა რომ დავღალეთ პატრიარქიო და მართლა დავღალეთ პატრიარქი და ღმერთს ავთხოვს არ დაღლილიყოს ჯანმრთელობამ შეუწყოს ხელი ბედნიერად იყოს ქვეყნის სასიკეთოდ და საბედნიეროდ და მე მისდამი დიდ სიყვარულს გამოვხატავ 22 ნოემბერს ეს კონცერტი მართლა ესეთი შთამბეჭდავი უნდა იყოს იმიტომ რომ კონცერტს დავართქვი ღმერთო გვიკურთხე სამშობლო ეს თავის ამ სიტყვას ნამდვილად კონცერტს უძღვნით ლენეთ პატრიარქს არა მარტო მე არამედ 180 მომღერალი რომელიც სცენაზე იდგება. აი ხა უკვე უნდა გადავიდეთ ამ კონცერტზე ისეთი უკვე ისე დავიწყეთ გრანდიოზულად რომ მართლა რაღაც საოცარი საღამოა მაყურებელს აქვე მინდა თავში უთხრა და ამაზე უკვე სტუმრები ისაუბრებენ ასე არ იქნება უბრალოდ კონცერტი რასაც შეიძლება რომ ადამიანი გამოდის ხერის და გადაცეს იქნება სანახაობა კი სანახაობა თუ შეიძლება გითხრათ რა ფორმით წარემართება ორი ნაწილია როგორც ორი განყოფილებისაგან შედგება პირველს ქვიან ღმერთო ვიკურთხე სამშობლო და მეორეში მეტი სიმშვიდე შეგვაქვს და გაზაფხულზე სიყვარული მოვა ფაქტურად შეიძლება ითქვას რომ ორ კონცერტს ვატარებ მეტად საინტერესოს ვფიქრობ, იმიტომ რომ ისეთი ადამიანები არიან ჩართული უნიჭიერესი ადამიანები, როგორც მომღერლები, 180 მომღერალში წარმოიდგინეთ. ყველა ვარსკვლავი დგას, ვარსკვლავს რო ვახსენებთ უკვე. ცნობილი. ხო, ვარსკვლავი დგას სცენაზე, ასეთი ავარებელი ანსამბლები და რაც თავარია კონცერტის შექმნაში ძალიან მეხმარება ხატვარი ვანო ელიცე შესანიშნავი ხალხური დეკორატორი. რეჟისორი ვინ არის კონცერტის? ხუციშვილი ვანო. ვანო ხუციშვილი ასე. ორი ვანოს ესე ტანდება. ძალიან გაიშვიათებულია ვანო დღეს და ორი ვანო ერთად. ორივე მოძებნე თქვენ ქიზიგული გაერთიანდა. ნატო თქვენ რომ გითხრათ, ბუნებრივია ისეთ მასშტაბზეა საუბარი 180 მომღერალი და ორ ნაწილიანი კონცერტი, ეს ხანგრძლივიც იქნება, ბუნებრივია.
სამზადისი ალბათ ძალიან რთული მოსამზადებელი პერიოდი გაქვთ ახლა და ყოველდღე რეპეტიცია და აი როგორ მიდის ეს პერიოდი? რა უნდაოს მაყურებელი, რომელიც მოვა ფილარმონიაში. მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმები მაყურებელს, მართლა ძალიან საინტერესო კონცერტი ელის საზოგადოებას და უჩვეულო იმ თვალსაზრისით, რომ ვფიქრობ, ბოლო რამოდენიმე ათეული წელია ასეთი კონცერტი, ასეთი მასშტაბის კონცერტი არ ჩატარებულა. იმ თვალსაზრისითაც, რომ გარდა იმისა, რომ სოლო მომღერლები ესე იგი დგანან სცენაზე, არიან ძალიან საინტერესო შემსრულებლები, ასევე გუნდები, კვარტეტები, ტრიოები. ძალიან დატვირთული რეჟიმია, აი ახლა უკვე განსაკუთრებით, იმიტომ რომ ვუახლოვდებით კონცერტის დღეს და ყველა ღელავს და ყველა ცდილობს, რომ შეასრულოს თავისი საქმე მართლა ძალიან კარგად და მადლობა მათ ამისთვის და ვფიქრობთ, რომ აი მართლა ძალიან საინტერესო და უჩვეულო გამოვა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვეულებრივ რეჟისურაც არის გამორჩეული, რაც ეკუთვნის ქალბატონ მარიკოს პირადად. და ბატონი ვანო სცენარის სახით დიახ და ბატონი ვანო ხუციშვილიც აი ქალბატონი მარიკოს სცენარით მიყვება ამ ყველაფერს და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო და უჩვეულო გამოვა მართლაც ეს ყველაფერი. 2010 წელს ქონდა ქალბატონ მარიკოს ხო ბოლოს ეს შემოქმედებითი იქაც მართლა ძალიან ეფექტურად იყო, იქაც სანახაობრივი იყო მე მახსოვს ის ბავშვების ანთლებით ქალბატონ მარიკო სანამ ისევ ამ გადავალთ ნაწილზე, სანახაობრივ ნაწილზე, მუსიკალური ნაწილია საინტერესო ბუნებრივია. თუ იქნება ახალი სიმღერები, რომელსაც მაყურებელი მოესწრებს. თქვენი სიმღერები ძალიან გვიყვარს, ძალიან გვახსოვს ყველას. ძალიან ცნობილია უმროვი ანსამბლი მომღერალი მღერის და ბუნებრივია, როცა თქვენი შემოქმედებით საღამოა, ალბათ თავარი მოლოდინი ახალი სიმღერები იქნება. რა თქმა უნდა, ის სიმღერების გვერდით, რომელიც უყვარს ჩვენ საზოგადოებას, რა თქმა უნდა, ავაჟღერებთ იმასაც, მაგრამ 10 წლის განმავლობაში არ ყოფილა დღე, რომ არ მემუშაოს. და ამდენად თავისთავად გროვდება ყველაფერი სიახლე რაც არის და აი ამ სიახლეს წარმოვაჩენთ ორივე განყოფილებაში. დიახ, ოდები რომელიც თქვენ მიუძღვენით საქართველოს კუთხეებს, ბუნებრივია იქნება, ხო, აჟღერდება თქვენს კონცერტზე. პირველი განყოფილება ეს არის თეატრალიზებული მთლიანად და ვფიქრობ ძალიან კოსტიუმირებული, თავისი ცეკვებით, თავისი ყველა ნიუანსით, რაც კი რომელიმე კუთხეს ახასიათებს და შესანიშნავად ართმევენ თავს. ვანოები. წამყვანიც ეყოლება კონცერტს თუ ეს ფორმატი არის წამყვანის გარეშე საინტერესო ფორმით გადავიდა. კი, ნუ დეტალები ახლა ნახოთ და დაანჩენ 22 ნოემბერს ფილარმონიის დიცაკონცერტი. ერთი რამე კითხოთ, აი მე აღვნიშნე, რომ უამრავი სიმღერა, რომელიც ძალიან გვიყვარს თქვენი დაწერილი და ჩვენთვის ძალიან საყვარელი მომღერლები მღერიან. სიმღერას წერთ ხოლმე და დაუშვათ მე ურჩეთ მომღერალს ან მომღერალს. თუ აი ყოფილა შემთხვევაში კონკრეტულ მომღერალს დაწერთ. აი მაგალითად გაზაფხული შესანიშნავი სიმღერა, ქალბატონ ნანისთვის ნანისთვის დაიწერა. ყველა სიმღერა, ვინც კი მღერის, ნუ განმეორებულ სიმღერებს არ აღაბარებობ. დასაწყისში იწერება. უკვე იცოდეთ ვისთვის წერეთ? კი, რა თქმა უნდა. ყოველთვის არაერთხელ მithქვია და ვიტყვი ალბათ. უჩვეულოდ მოდის მათი ხმა ყურში, როცა რომელიმე მომღერალს მიზნად ისახავ, მისი ხმით მემღერება შინაგანად და იწერება მათთვის. და მადლობა ღმერთს, რომ ერგებათ ეს სიმღერა. თუმცა მარტო ისინი არ მღერიან ხოლმე, შემდგომ ძალიან ბევრი მომღერალი. როდესაც გავრცელდება სიმღერა და პოპულარული ხდება, მე უკვე ყველა ამღერდება. და მე მინდა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ თქვა, ისი შემსწრეც მე ვარ, როგორც პირადად მინახავს ურთიერთობა ქალბატონ მარიკოსი, რაც მინდა აღვნიშნო და ასევე ჩემი ახალგაზრდა მეგობარ კოლეგების, რომ ქალბატონ მარიკო ბრძანდება იმ ხელოვნების და კომპოზიტორების შორის, რომელიც ყოველდღე უჭერთ ხართ ახალგაზრდა მომღერლებს და ანსამბლებს. აი ახალგაზრდა ანსამბლიან ჯგუფი დაიბადება, ნიჭიერ თქვენ უწყობთ ხელს, გამოყოთ კონცერტებს, უწერთ სიმღერას. აი ხელშეწყობა თქვენი ახალგაზრდების მიმართ. დიდი მადლობა, რომ ეს ახსენე ჩემო გახ. როგორ შეიძლება, რომ ნიჭიერ ადამიანს ხელი არ შეუწყო და არ გაუკეთო ის, ვისი გაკეთების საშუალება ჩვენ გაქვს და არ დააყენოს სწორ გზაზე, სწორი მიმართულება არ მისცე. ჩემთვის წარმოუდგენელია და ხშირად მომართავენ ხოლმე, ასე არა მარტო მე, ყველა კომპოზიტორთან მიდიან ახალგაზრდები, მე არასდროს არ ვატყუებ მათ. თუ მათ ეს შეუძლიათ ეს საქმე და კარგად გამოუდით, რა თქმა უნდა, რომ უნდა მოკიდო ხელი, უნდა ზაგაუკაფო, უნდა შენი გამოცდილება გადასცე და ამას დიდი სიამოვნებით ვაკეთებ და თუ მხოლოდ სურვილია და სხვა არაფერი, იმ შემთხვევაში თვეობნები რომ
დატვირთული სამსახური არ უნდა გავაკეთო. ძალიან ბევრი ახალგაზრდა მომღერალი, ცნობილი უკვე წარმატებული იღებს მონაწილეობას ამ კონცერტში. 180 მომღერალს ბუნებრივია დღეს ვერ ჩამოვთვლით, მაგრამ არა ვერ ჩამოვთვლით. ძალიან ცნობილი მომღერალები ვარსკვლავები. ყველა მონაწილეობს. ყველა. ნუ ეკა კვალიაშვილი ბუნებრივია იქნება. ისე კონცერტის ტექნიკურ საკითხზე გადავიდეთ. პირველ რიგში მაყურებელს ალბათ აინტერესებს ბილეთების შეძენა, რომელ საათზეა და დეტალები, ტექნიკური დეტალები, რომელზეც შემინე კითხოთ. ბილეთების შეძენა შესაძლებელია ონლაინ ბილეთები.g საიტზე, ასევე ფილარმონიის სალაროებში უკვე ყოველდღიურად 3-დან 6 საათამდე. მოსაწვევით რა თქმა უნდა იქნება ტექნიკური საკითხები ახლა ჩვენ იმდენად საინტერესოა თვითონ კონცერტის დატვირთულობა რომ უფრო მეტად ვანოებს უწევთ ასე ვთქვათ აი ამ თვალსაზრისით ხო შემოქმედებითი პროცესი ყოველდღიურ რეჟიმში უკვე ძალიან სერიოზული მუშაობა მიდის ამ საკითხთან დაკავშირებით ცოტა რაღაცებს დავტოვებ რა თქმა უნდა ხო არ ყველაფერი არ უნდა ვთქვათ რომ უკვე დიდი ინტერესი აუძალეთ ხო მაგრამ ფიქრობ რომ ძალიან საინტერესოდ გამოვა ეს ყველაფერი იმიტომ რომ ხომ თქვი კიდევაც რომ აი ფორმატი არის იმდენად განსხვავებული რომ არ შეიძლება იყოს ეს ყველაფერი ჩვეულებრივი და შესაბამისად ნუ ქალბატონმა მარიკომაც ისე გაანაწილა ეს ყველაფერი და სცენოგრაფიაც ისე არის გადანაწილებული რომ ფიქრობ რომ ძალიან საინტერესო იქნება მე შეხება მქონდა ქალბატონ მარიკოსთან სამწუხაროდ მე ვეღარ მოხდა ასეთი შემოქმედება ტანდები და იმუსი რომ წინვალე სცენარისტი და რეჟისორია წინვალე ხო აი გეუბნებით იმიტომ რომ მე ამ სფეროში ვარ ხო და ასე თუ ისე ვიცი მასთან რამდენიმე დღე თუ რეპეტიციებს გავდივართ უბრალოდ მე ჩემი იქ მონაწილეობა არ გამოვიდა მაგრამ შესანიშნავი ძალიან ზუსტად იცის სად როგორ ადას აი ნამდვილი შემოქმედი ქალბატონ მარიკო უკვე ხვდები რა ელოდება 22-ში მაყურებელს საოცარი ხედვები აქვს აქედან გამომდინარე აი ყველა დეტალი აბსოლუტურად არის გათვლილი მის მიერ ჩაფიქრებული და ნაფიქრი საოცრად საინტერესოდ იმდენად რომ აი შენიშვნაც არ შეიძლება რომ შეიტანოს ვინმემ რომ რატომ ასე არ არის და მე ვფიქრობ ეს არის მისი ძალიან დიდი ნიჭიერების მაგალითი და საფუძველი რომ ადამიანი არ არის მხოლოდ კომპოზიტორი არის ბრწყინვალე ლიტერატორი სცენოგრაფიც არ ხატავს მაგრამ აი არაჩვეულებრივად ხედავს ფერებს წერით ნამდვილად მუსიკით მადლობა მივიღე რამდენადაც უხერხული იმდენად სასიამოვნო მაგრამ გულწრფელები ვართ ნამდვილად ფაქტია და ვერ ამას ძალიან სიამოვნებით ჩემს საღამოს რა თქმა უნდა რომ არ დახმარებოდა ისეთი ადამიანები ვინც დაგვიდნენ გვერდზე და მთელი სირთულეები გადაგვეწყვეტინეს ესენი არიან თბილისის მერია ბატონი კახი კალაძე ქალბატონი სოფო ხუნძარია რომელმაც პირველივე დღიდანვე საფუძველი ჩაუყარეს ამ კონცერტის ჩატარებას მაგრამ მოგეხსენებათ რომ ასეთი კონცერტის ჩატარებას პატარა თანხები არ ჭირდება ნამდვილად დიდი რესურსია ფინანსური გვერდში დგომა ამიწია ქართული გალობა ფონდი ფონდმა ქართული გადია ქალბატონმა ნანა გოთუამ მე ისეთი მადლობელი ვარ მისი მთელი ცხოვრება ვიქნები მისი მადლობელი იმიტომ რომ ყოველგვარი ერთი სიტყვაც არ დამჭირვებია რომ მისთვის თოვნითაც რომ ეთქვა თვითონ ხდება ყველაფერს და თვითონ აკეთებს ყველაფერს ასევე დიდი მადლობა მინდა კომპოზიტორთა კავშირს გადავუხადო გოგა შავერზაშვილს ისინიც დამიდგნენ გვერდზე ასევე მინდა დანარჩენს შემისაუბრე და მადლობებით შევაჯამოთ ჩვენი საუბარი ტრადიციული ქართული ღვინის კომპანია რომლის სათავეშიც გახლავთ ბატონი ზურა ჩხაიძე ასევე ძალიან დიდი პატივისცემით ქალბატონი მარიკოს მიმართ და დაგვიდგა გვერდით საინფორმაციო მხარდამჭერები პირველ რიგში თქვენ ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის
საქართველოს საზოგადოებრივ არხს, იმიტომ რომ ისინი არიან ექსკლუზივი ფაქტიურად კონცერტში გადაიცემა საზოგადოებრივ. არა, ეს არ არის სწორი ინფორმაცია სამწუხაროდ გავრცელდა, მაგრამ გამოასწორებენ ამას, ვფიქრობ, ამ დღეებში გამოსწორდება. ჩვენს გამოვასწოროთ, ახლა და ვთქვათ, ეს არის ნამდვილად ვინც მოვა დარბაზში, ის იხილება პირდაპირ ტრანსლაციაში. ეს არ არის მარათონი, ხო? რა თქმა უნდა, არავითარი გადაცემა არ იქნება შეცვლილი. ძალიან დიდი მადლობა საზოგადოებრივ არხს, ტელევიზია იმედს, რადიო იმედს, სადაც ძალიან ფართოდ გაშუქდა კონცერტის შესახებ, რადიო ფორტუნა და რადიო არ დაიდარდო. ვფიქრობ, ესეთი საინფორმაციო მხარე. გადაღება იწარმოებს პირველი არხის მხრიდან, რომელსაც დიდ მადლობას უწევდა ამავე დროს, აგერ ჩემთან ზის, როგორც ახსენეთ, შესანიშნავი ქალბატონი, მშვენიერი ქალბატონი, უნიჭიერესი ქალბატონი, რომელიც გვერდში მიდგას და ამავე დროს გვერდს მიმშვენებს და მთელი სირთულეები თავის თავზე ბევრი რამ აიღო არაჩვეულებრივმა მუსიკოსმა ლევან ჩხაიძე. ძალიან დიდი მადლობა. ეს ორი ადამიანი კიდევ უღრმესი მადლობა. წარმატებას გისურვებ. დიდი წარმატებები ჩაიწერეთ. 22 ნოემბერს გეულდებოდ ქალბატონ მარიკო კვალიაშვილის შემოქმედებით საღამო. კიდევ ვიმეორებ, რომელსაც უძღვნით ჩვენს ძალიან გვიყვარხართ ქალბატონ მარიკო და ძალიან ვამაყობთ თქვენი. უღრმესი მადლობა. კომპოზიტორი მარიკო კვალიაშვილი და კონცერტის კურატორი ხელოვნებაცოდნე ნატო ფირცხალავა იყვნენ ჩვენი სტუდიის სტუმრები. დღევანდელ გადაცემას კი კახა მიქიაშვილი და ელისაბედ აბულაძე უძღვებოდით. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ. ბედნიერ დღეს გისურვებთ ნახვამდის. მშვიდობიან დღეს და მშვიდობიან კვირას გისურვებთ ნახვამდის.